კლუბის დიდი ქარტია როგორ წარმოიშვა და აი ამ ისტორია, აი ამ ყველაფრის მიღების და შესაბამისად შემუშავების და რა პერიოდია, როგორ მოხდა და ასე შემდეგ. 1215 წელია ეს. ეს უბრალოდ ჯონ უმიწაწყლო. კი ბატონო, ჭეშმარიტად ასეა. რატო აბა ჯონ უმიწაწყლო რა მოხდა ასეთი? აქ შეუზღუდეს, ანუ ვინ იყო ჯონ უმიწაწყლო? ჯონ უმიწაწყლო ვინ იყო? ინგლისის მეფე. კი ბატონო, ინგლისის მეფე იყო რიჩარდ ლონგბული, რიჩარდ მესამის და ცნობილი მეფის ძმა. შემდგომ ჯონ უმიწაწყლო იყო ძალიან ცუ შემდგომ უწოდეს მას იოანე ერქვა როგორც ასე და უწოდეს იოანე უმიწაწყლო ან ჯონ უმიწაწყლო როგორც გნებავთ ჩვენთვის უფრო ჯონ უმიწაწყლო ხო უმიწაწყლო უწოდეს იქნა გამომდინარე რომ აბსოლუტურად ცუდი მეფე იყო ასე იგი გააღარიბა საკუთარი მოსახლეობა სიყადაკის ზღვარს მისა ქვეყანა წარმოუდგინა ცუდი წესები და კანონები იქნა შემუშავებული ლორდებთან მიმართებაში ძალიან ცუდი ასე იგი კანონები იქნა მიღებული და შესაბამისად დააბრუნა საშინელი წესი ერთ-ერთი რომელსაც ესე იგი ჯამთა აღწერენ და ისტორიკოსები აღწერენ ეს იყო პირველი ღამისუფლება წარმოედგინეთ ასეთი საშინელება პირობითად გლეხები ну арама ხო ამ შემთხვევაში გლეხები რომლებიც დაფორტინდებოდნენ პასაპატარძლოს უნდა პირველი ღამი უნდა გაეტარებინა ლორდთან წარმოუდგენლა ცუდი წესი და შესაბამისად ამ ყველაფერს რაც საკუთრივი აუმხედრდა ძირითადად ლორდები თუმცა გლეხობაც გარკვეულწილად იყო და შესაბამისად მოსთხოვეს რომ ესე იგი მეფის უფლება შეეზღუდა მაგრამ რა თქმა უნდა არ ყოფილა არ მოყვა ამ ყველაფერს ისეთ შედეგი რომელიც იყო ჩაფიქრებული შემდგომ მოდის ჰაბეას კორპუსის აქტი ამ აქტსაც არ მოყვა ისეთი შედეგი აი 1679 წელი როგორც იყო ჩაფიქრებული თუმცა რაც შეიძლება უფლება და ბილს ეს არის bill of rights 1689 წელი ეს არის ძალიან კარგი აქტი და ძალიან მნიშვნელოვანი აქტი უკვე ინგლისისათვის და არა მარტო ინგლისისათვის უკვე ევროპისთვის იქიდან გამომდინარე რომ პარლამენტარიზმის საფუძველი გას ასე თქვა თანამედროვე პარლამენტარიზმის საფუძველი ნახეთ ხო არის დღეს მეფე ყავს მოგეხსნა უკასრად მონარქი ყავს ხო დედოფალი ყავს ამ შემთხვევაში შემდგომ მეფე ეყოლება რაღაცა შეიძლება დედოფალი და ასე მონარქი ყავს ხო დიდ ბრიტანეთს დღეს შესაბამისად მანამდე 1699 წლამდე მონარქი მაგრამ აბსოლუტური მონარქია მართავდა 1699 წლის შემდგომ კი კონსტიტუციური მონარქია ანუ პარლამენტარ საპარლამენტო მონარქია თუ გნებავთ ასე უწოდოთ საპარლამენტო მონარქია მოხდა და შესაბამისად საპარლამენტი მართავდა და არა მონარქი უკვე იქიდან გამომდინარე რომ ეს უკვე პარლამენტის უფლება და შესაბამისად პეტიციის უფლება ვინც ის პეტიცია რა არის აბა ვინ დამისახელებს შეგიძლიათ დაიმეოროთ პეტიცია აი პეტიციის უფლება აი ამ bill უფლებათა ბილის bill of rights 1689 წლის აქტით ძალიან მნიშვნელოვანი აქტით შემუშავდა ორი ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სხვა ესეთი მნიშვნელოვანი ღირებულებას, თუმცა ეს ორი გამოსაყოფია ყველაზე მეტად. პირველი, მონარქის უფლებები შეიზღუდა განსაკუთრებით და მისი ფუნქციები ძალიან დადაბლდა და პარლამენტს გადაეცა, ანუ პარლამენტი აიწია წინ და პარლამენტი მართავდა ქვეყანას, ხო? ერთი და მეორე, პეტიციის უფლება. ვინც ის პეტიცია რა არის? ანუ პერლობით მიმართა ერთმანეთს ვაცადოთ თუ შეიძლება თუ შეიძლება ხელისუფლების პერლობით თხოვნა არის ხელისუფლების უმაღლესი ორგანოებისადმი მაგრამ ეს მარიდად კი ბატონო დაბლად ასეა კი ბატონო ამ შემთხვევაში უღონ იმ დროს რასაკვირველია კი ბატონო განსხვავდებოდა ვიდრე აქ ახლანდელი პერიოდისგან განსხვავებით ახლა შეგვიძლია გარკვეულწილად პეტიცია უკასრავად პეტიცია შესაბამისად შეგვიძლია შევაფასოთ გარკვეულწილად რაღაცა პლებისციტი რეფერენდუმი მაგრამ პლებისციტსა და რეფერენდუმ შორისაც განსხვავება ვინ მეტყვის რა არის პლებისციტსა და რეფერენდუმ შორის განსხვავება ერთი წუთით ბოდიშს გიხდით ერთმანეთს ვაცადოთ და აუცილებლად თითოეულს დიდი სიამოვნებით მოგისმენთ რეფერენდუმს აქვს კანონის ძალა პლებისციტისგან განსხვავებით
კი ბატონო, პლებისიტს არ აქვს კანონის ზალა. ანუ პლებისიტი არ რეფერენდუმის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. პირობითად რავიც რა გადაწყვეტილება, რომ რაღაცა დედაქალაქი იყოს ქუთაისი, პირობითად. რეფერენდუმის გზით მივიღეთ ჩვენ, რომ დედაქალაქი იყოს ქუთაისიო. კი, თანხმობა მივეთით საქართველოს მოსახლეობა. პლებისიტის შესრულების უფლება, ესე იგი, ვალდებულება არ აქვს, ესე იგი, ხელისუფლებას? კი, როგორ არა აქვს? პლებისიტის ვალდებულება, ნახეთ, ვალდებულება და უფლება, ვალდებულება და უფლება სახალხო განმასხვავებს, არ გვინდა ამაზე ზედმეტი საუბარი, ხო? და უფლება, კი. უფლება, ესე იგი, ვალდებულება, რომ მე სხვა გზა არ მაქვს, არჩევანი არ მაქვს და უფლება მე მაქვს არჩევანი ან გავაკეთებ, ან არ გავაკეთებ, ხომ ასეა? ნახეთ, ნახეთ როგორი რაღაცა ორივე, ნახეთ, ვალდებულება რეფერენდუმი, ორ პირდაპირ ვალდებულება აბსოლუტურად და ჭეშმარიტად. პლებისიტი არის ირიბი ვალდებულება, ოღონდ როგორი ვალდებულება ამ შემთხვევაში რეალურად უფლება პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ წარმოიდგინეთ პლებისიტი ჩადარდა ან საჯარო გამოკითხვა, პლებისიტი და საჯარო გამოკითხვა და საქართველოს მოსახლეობამ დაუჭირა ამა თუ იმ საკითხს მხარი, პირობითად დედაქალაქი იყოს ქუთაისი. როგორ ფიქრობთ საქართველოს მოსახლეობის, ესე იგი, სრულ ნებას, ასე წარმოუდგენელ უმრავლეს წარმოუდგენელი უმრავლესობის ნებას, ხელისუფლება არ დაუჭერთ ხარს, ეს იქნება პოლიტიკური სიკვდილი, ხომ ასე? აქედან გამომდინარე შეგვიძლია შევაფასოთ როგორც ირიბვალდებულებად, ვთქვი და არა პირდაპირ, მაგრამ ირიბვალდებულებად, რომელიც ძირითად შემთხვევაში, ანუ 10-დან 9 შემთხვევაში აუცილებლად, ესე იგი, ასრულება და აუცილებლად შემთხვევაში მიიღებს გადაწყვეტილებას სახელმწიფო ხელისუფლება. კი ბატონო, თუ რამე კითხვა გეხმება და აუცილებლად და ნებისმიერ შემთხვევაში დავსვათ და ვისაუბროთ იმ კითხვაზე და ვიმსჯელოთ, თუ უბრალოდ მსჯელობა მოგინდება და ან რამე დასკვნა, ან რამე რჩევა და ასე შემდეგ, არ იქნება ამ შემთხვევაში არანაირი პრობლემა. ვირჯინიის, ესე იგი, დეკლარაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ოღონდ ამ შემთხვევაში ეს არის უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში მოგესწრებათ ყველა, ესე იგი, ნუ შეერთებულ შემთხვევაში ევროპისთვის მიუღებელი, ევროპელი ხალხისთვის მიუღებელი ადამიანები მიდიოდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. შესაბამისად, ამერიკის შეერთებულ შტატებმა დაჭედი მნიშვნელოვანი და ერუდირებული ინტელექტუალი ხალხი დააგროვა, აქედან გამომდინარე მოხდა ის, რაც მოხდა. საკმაოდ ამიტომ განვითარდა ეს ქვეყანა, აი ასე ძალიან დღეს რო დემოკრატიის ზენიტია და შესაბამისად სხვადასხვა ქვეყნები ასეთ მისაბაძად აღიქვამენ. ნუ ხა მისაბაძია თუ არა, ესე ძალიან ისეთი საკითხია, თუმცა ეს კიდე ძალიან ესეთი სიღრმისეული და შესაბამისად შორსაგუღას საკითხია, მაგრამ ნუ დემოკრატიული პოლიტიკის განსაზღვრელია შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით, რომ თანასწორობის, ესე იგი, ყველაზე მკვეთრი ხაზგასმა მოხდა ვირჯინიის დეკლარაციაში. შესაბამისად, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოხდა, აი წარმოგიდგენიათ დღევანდელი სამყარო თანასწორობის გარეშე. თანასწორობა არის უფლებათა შორის უფლება. ყველა უფლება ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა უფლება არის ძალიან ღირებული. წარმოუდგენლად ესეთი ხაზგასასმელი და წარმოუდგენლად მე და საზრუნავი და გასაფრთხილებელი, რასაკვირველია, განსაკუთრების სიცოცხლეს უფლება, ხო? იმიტომ ყველა უფლება ემსახურება სიცოცხლეს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება მაინც არის, მე ვფიქრობ და შესაბამისად რაღაც მეცნიერული ხაზგასმა და მიმართულება ამ შემთხვევაში არის თანასწორობაზე. წარმოგიდგენიათ ისეთი სამყარო, უბრალოდ ქვეყნები, ქვეყანა სახელმწიფო განვითარების გზაზე მყოფი ან განვითარებული, ხა არ გულისხმობ ჭეკლასის ქვეყნებს, რაღაც რუს, ეს ჩრდილოეთ კორეას და რაღაც მსგავს ქვეყნებს, სადაც აბსოლუტურად ადამიანის უფლებები გაჩენაგებული და მიწასთან გასწორებული, ამას რასაკვირველია არ გულისხმობ. გულისხმობ ცოტა ისეთ ქვეყნებს, სადაც შეიძლება ადამიანის უფლებების ხსენება მაინც მინიმუმ. ну, расაკურველია. ამ შემთხვევაში თანასწორობა არის უმაღლეს სტანდარტზე, რა თქმა უნდა, და შესაბამისად თუ არ არის რელიგიური თანასწორობა, ეთნიკური თანასწორობა, ეროვნული თანასწორობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არ არის ეს ქვეყანა, არ არის ეს განვითარებული ქვეყანა და არც განვითარების გზაზე მყოფი, არც განვითარების გზაზე და არც განვითარებული საზოგადოება. შესაბამისად, ამერიკის დეკლარაცია და ამერიკის კონსტიტუცია ყველაზე მეტად ეფუძნება თანასწორობას. ადამიანის და მოქალაქის უფლებათა დეკლარაცია. ესეც 1789 წელი. ეს არის უკვე ევროპა. ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად ამ აქტში
უკვე ევროპაში ხაზი გაესვა თან თავისუფლებას და თანასწორობას. ამ უდიდეს იღირებულების წარმოდგენა და წარმოჩენა მოხდა ამ ყველაფრი ამ აქტით, ან რა ვიცი, უდიდესი აქტით იქიდან გამოდიან, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი აქტად მე ყოველ შემთხვევაში ადამიანთა მოქალაქის უფლებათა ფრანგულ დეკლარაციას მიიჩნევ, რატომღაც იქიდან გამომდინარე, რომ თავისუფლების და თანასწორობის ну ევროპაში ყოველ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები იმ დროს ისე არ იყო მჭიდრო დაკავშირებული, როგორც ახლა და როგორც შემდგომ პერიოდში, ხო? ამ ესე იგი რაც გავიდა ხანი და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ეს აქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის უფლებების კუთხით. კარგი ბატონო. ეს ისტორიული განვითარების ტიპები და ისტორიული განვითარება ამ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რომ როგორ მოვედით უფლებამდე? როგორ მივიღეთ საერთოდ უფლება? ვინ რომელმა აქტებმა, რომელმა ქვეყნებმა, რომელმა ესე იგი ხალხებმა და შესაბამისად რომელმა ღირებულებმა წარმოშო უფლება? კარგი, ახლა მე მექნება თქვენთან კითხვა. როგორ გონიათ, რა არის უფლება? მეგობრებო, რა არის უფლება? ის რისი გაკეთებაც შეგვიძლია თავისუფლად. თავისუფლად შეგვიძლია. კარგი, თავისუფლება, თავისუფლება. თავისუფლება რა არის და უფლება რა არის? თუ ერთი და იგივეა. როგორ ფიქრობთ თქვენ? არა, ერთი და იგივე არ არის. კარგი, მაშინ რა არის? აბა მიპასუხეთ. უკაცრავად შეიძლება კი პასუხოთ? თავისუფალი ნება არის ჩემი უფლების გამოხატვა, ალბათ. ესე? ანუ მე ჩემს უფლებას რო განახორციელებ, ის არის უკვე თავისუფლება, ხო? ჩემს უფლებას როცა განახორციელებ, მე ვარ თავისუფალი? ამას გულისხმობთ? დაახლოებით. კარგი ბატონო, კი ბატონო, მე ამ პოზიციას ვეთახმები. ჩემს უფლებას როცა განახორციელებ, მე ვარ თავისუფალი. მაგრამ ჩემი უფლება არის თუ არა? პირობითად ადამიანის კვლობა არის თუ არა ჩემი უფლება? აი, მე უნდა ვთქვა, რაც დაკავშირებს ეს ყველაფერი კანონებს და რაც აძლევს საშუალებას, რომ საერთოდ სამართალი არსებობს და ყველაფერი, ანუ მაგალითად სიცოცხლის უფლება დაბადებიდან გვაქვს დანარჩენი, ყველაფერი გამტკიცებულია კანონებში და მაგალითად ყველაზე ისეთი რო ავიღოთ ადამიანის უფლებათ საყოველთაო დეკლარაციაში. კი ბატონო, გასაგებია. რას წერა საუბრობდა გოგონა და არ ვაცადეთ მე მგონი. მე მგონი ლიკა თქვენ, ხო? მე ეხლა იგივე უნდა მეთქვა, რომ ყველაფერი მაინც კანონითაც არის განსაზღვრული, ეგ არის უფლება, რასაც გვაძლევს თუნდაც კონსტიტუცია. კარგი ბატონო, კონსტიტუციაში არ გვიწერია ჩვენ? კონსტიტუციაში გიწერიათ, რომ ჭამის და სმის უფლება გაქვთ? გაქვთ ამის უფლება, ხო? გინდათ ჭამა, სმა? მაგრამ ეს არ წერია არც კონსტიტუციაში და არც რომელიმე კოდექსში. ეს უფლება რაც ანუ სიცოცხლის უფლება დაკავშირებულია. ანუ დავლევთ სიცოცხლესთან არის დაკავშირებული. ნახეთ, ასე ნუ ვიტყვით ლიკა, რაც კონსტიტუციაში გიწერია, ამის უფლება გვაქვს. ეგრეც არ არის. ნახეთ, ამ შემთხვევაში კარგი, მოდი ჯერ თუ ვიმე სურს რა საკურველია დაამატოს, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ და შემდგომ განაგდოთ. ლიკა თქვენ დავამატებ მაშინ. კარგი ბატონებ ძანეთ. ქეთი თუ არ ვწერი თქვენ, ხო? იახ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი უფლება არის ის, რაც არ გვაქვს კანონით შეზღუდული. რაც არ გვაქვს კანონით შეზღუდული. კარგი ნათქვამია, კი ბატონო. რა არის მაგალითად კანონით შეზღუდული? მაგალითად რა არის კანონით შეზღუდული, მითხარით? სხვისი უფლებების დარღვევა. სხვისი უფლებების დარღვევა. მოდი კონკრეტული მაგალითი მითხარით, კონკრეტული შემთხვევა მითხარით, кейსი. კონკრეტული უფლების დარღვევა. სიცოცხლის ხელყოფა. სიცოცხლის ხელყოფა. ფიქსები შევახვა თქვენ. კარგი, სიცოცხლის ხელყოფა ავიღოთ თქვენის ნებართვით, თუ შეიძლება. უფლება მაქვს სხვა მოკლა. ვინ მეტყვის? კარგი. ვინ დამისახელებს მაგალითს შემთხვევას, შესაძლებლობას, როცა მე მაქვს უფლება? მე მაქვს უფლება ადამიანი მოკლა?
თავდაცვის მიზნით. ამ დროს მე მაქვს უფლება. მეები წარმომეშობა, წარმომეშ უკაცრავად. ძალიან დიდი ბოდიის გიხდით. ამ დროს წარმომეშობა, უფლება, როცა მე ადამიანი, ესე იგი, თამდამსხმელი მოვიგერიო შესაბამისად. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, მაინც და მაინც სიცოცხლე მოუსრაფოთ. თუ შეგვიძლია რომ რაღაცა სხვა ზიანი მივაყენოთ, ამით უნდა ესე იგი გავანებელ ყოთ და ლიკვიდაცია მოვახდინოთ, თუმცა თუ ახლა სხვა გზით არ არის შესაძლებელი, ნუ სიცოცხლე უნდა მოუსრაფოთ და შესაბამისად ასე მოხდეს მისი ლიკვიდაცია. ეს უკვე ამ შემთხვევაში გავანაკლის შემთხვევებია, რა საკურველია, თორე ისე რა თქმა უნდა ადამიანის სიცოცხლე ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება, ნუ ახლა ვინ როგორ გაღნიშნავს. წეგანაც გითხარით, ხო? ესე იგი ყველა სხვა უფლება ემსახურება სიცოცხლის უფლებას. მიმოსული თავისუფლება, ესე იგი იმისათვის, რომ იმოზრაოთ, რომ ვიცოცხლოთ. განათლების უფლება, განათლება რომ მივიღოთ, რომ ვიცოცხლოთ. ხო? რაღაცა კომერციული საქმიანობის უფლება, რაღაც კიდე საცხოვრებელი ადგილის არჩევის უფლება და ასე შემდეგ. ყველა სხვა უფლება თუ თავისუფლება ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ სიცოცხლის უფლებას და მის განვითარებას. ხო, აქედან გამომდინარე, სიცოცხლე არის ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება. ნუ ახლა ვინ როგორ აღნიშნავს ამას, ვისთვის ღირსება ყველაზე მნიშვნელოვანი, ვისთვის თანასწორობა ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩემთვის პირობითად თანასწორობა და ღირსება არის ყველაზე ყველაზე მნიშვნელოვანი. ვისთვის სიცოცხლე იქნება, ვისთვის თავისუფლება და ასე შემდეგ. ეს უკვე თქვენი არჩევანი, თქვენი გემოვნება და ასე შემდეგ. ასე შემდეგ. კარგი ბატონო, უფლება პირის შესაძლებლობა განახორციელოს გარკვეული მოქმედება, ან მოსხოვოს სხვა რაიმე მოქმედების შესრულება. კარგი ბატონო, ასეთი კითხვა, უფლება ამავდროულად წარმოშობს ვალდებულებას და მაგალითი მომიყვანოთ რა ვალდებულებას. ჩემი უფლების განახორციელება წარმოშობს თუ არა ვალდებულებას, მიწესებს თუ არა ჩარჩოს. მიწესებს ჩარჩოს ის უფლებები არ დავარღვიო. რა საკვირველია, კი ბატონო, მაგალითი მომიყვანეთ, თამუნა თქვენ ბძანეთ, ხო? კარგად ბძანეთ და მოდი გააგრძელეთ, თუ არ იქნებით წინააღმდეგი. რახან სიცოცხლის უფლებაზე ვსაუბრობ, ჩემი სიცოცხლის უფლება არ ნიშნავს იმას, რომ ეს სხვისი სიცოცხლის ხარჯზე გავაგზავნო სიცოცხლე, ან სხვას მოუსწრაფო სიცოცხლე, ან თუნდაც კომერციულ ფარცზე თუ რა ვიცი, ნებისმიერ ამაზე, რადგან ვისაუბრებთ, სხვას არ უნდა შეუშალო ხელი, მხოლოდ იმიტომ, რომ მე მინდა რაღაცის გაკეთება. კარგი ბატონო, კი ბატონო, ნავდულაცია, მაგრამ უფრო კარგი მაგალითი და შედარებით მსუბუქი, უფრო წრფივი და ხაზგასმული მაგალითი რომ მოვიყვანოთ. მე რომ მაქვს სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლება, მანიჭებს თუ არა ეს იმის უფლებას, რომ სხვისი ღირსება და პატივი შევლახო? ანუ მე ჩემი სიტყვისა და აზრის გამოხატვის თავისუფლებას არის ჩარჩო, იმის დამიხედავდ რომ ფუნდამენტური უფლება, აბსოლუტურად შეუზღუდავი უფლება. მაინც აქვს მას ჩარჩო, ანუ ფუნდამენტური და არა ფუნდამენტური უფლებები იყოფა ფუნდამენტურ და არა ფუნდამენტურ უფლებებად. ანუ შეუზღუდავი და ისეთი უფლებები, რომლებიც შეიძლება შეზღუდოთ და ისეთი უფლებები, რომლებიც არ შეიძლება შეზღუდოთ. მაგალითად, რელიგიურ მწამს, რელიგიურ თავი, ესე იგი მწამსის უფლებას ვერ შეზღუდოთ ვერანაირ შემთხვევაში, ხო? სიტყვის თავისუფლებას ვერ შეზღუდოთ ვერანაირ შემთხვევაში, მაგრამ არის ჩარჩო, რომლის მიხედვითაც არ შეიძლება, ესე იგი სხვის ღირსებისა და პატივის როცა ეხება, ეს ყველაფერი განხორციელდეს. რაც ვრცელდება აი ამ წინადადების მეორე ნაწილი, ან მოსთხოვოს სხვას რაიმე მოქმედების შესრულება, ანუ შეწყვიტოს პირობითად ეს მოქმედება, რომ რაღაცა აგრძელებს შეურაცხმყოფელია პირობითად. შესაბამისად მე უფლება მაქვს ჩემი ღირსებიდან გამომდინარე, ეს ჩემი უფლებაა, რომ ამ შემთხვევაში ესე იგი სხვას მოუწოდო და მოვსთხოვო და დავავალდებულო, რომ ესე იგი შეწყვიტოს ესა თუ ის მოქმედება. კი ბატონო, უფლებები იყოფა სამი მიმართულებით. ეს არის პირადი უფლებები, პოლიტიკური უფლებები, სოციალურ-ეკონომიკური უფლებები. როგორ გონიათ, პირადი უფლება რომელია, პოლიტიკური რომელია და სოციალურ-ეკონომიკური რომელია? შეგიძლიათ დამისახელოთ 1, 2, 3. მეგობრებო, აბა რას ფიქრობთ? პირადი უფლება რომელია? არის თუნდაც სიცოცხლის უფლება. რატომ არის სიცოცხლის უფლება პირადი უფლება? აბა მითხარი კი ბატონო, ნამდვილად ასია, მაგრამ რატომ? იმიტომ, რომ ეს ჩემი უფლებაა, მე მეხება ჩემი უფლება და სხვა. მე მეხება ხომ ასეა?
სხვაზე არ ვრცელდება, არ შემიძლია სხვას მივცეს სიცოცხლე. ხომ ასეა? აქედან გამომდინარე, შესაბამისად მხოლოდ მე შემოვიფარგლები სიცოცხლის უფლებით. კი ბატონო ჭეშმარიტი დასია. პოლიტიკური უფლება რომელია, მითხარით აბა? არჩევანის თავისუფლება. კარგი ბატონო, ანა ჭეშმარიტი დასია. მოდი ვთქვათ კონსტიტუციურად როგორ გვიწერია ეს საარჩევნო უფლება. პასიური და აქტიური. კარგი, ვინ მეტყვის პასიურ და აქტიურ საარჩევნო უფლებას რა და რას ნიშნავს? პასიური და აქტიური საარჩევნო უფლება რა არის? აქტიური არჩევნებში მონაწილეობის უფლება და არჩევნებში არჩევნების კანდიდატად ყოფნის უფლებას. არჩევნებში კანდიდატად ყოფნის უფლება რომელია? პასიური. ჭეშმარიტი და დასია. კარგი, საარჩევნო უფლება რატომ არის პოლიტიკური უფლება? აბა მიხარით. ვრცელდება პოლიტიკაზე. ბატონო? იმიტომ რომ ვრცელდება პოლიტიკაზე და არა ვრცელდება პოლიტიკაზე. ცოტა უკეთ რომ თქვა თუ შეიძლება. რატომ არის პოლიტიკური უფლება საარჩევნო უფლება? ან რეფერენდუმში მონაწილეობის უფლება, ან პლებისციტში მონაწილეობის უფლება, საჯარო გამოკითხვაში მონაწილეობის უფლება, ჩემო ბატონო, რატომ მაინც და მაინც? პოლიტიკური ცვლილებების მიღებაში ვიღებთ მონაწილეობას. ეშმარი და დასია, ნახეთ, პოლიტიკურ, სახელმწიფოებრივ, საზოგადოებრივ, სოციოლოგიურ, შესაბამისად, აი ამ ყველაფერში პოლიტიკურ სახელმწიფოებრივ პროცესებში ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენი ქვეყნის წვეთ, ხო? პოლიტიკური პარტიის არჩევით, პირობითად საპარლამენტო არჩევნებით, ხო? არჩევნების გზით, რომელმაც ჩვენი ქვეყანა უნდა მართოს, შესაბამისად, აქედან გამომდინარე არის პოლიტიკური უფლება. სოციალურ-ეკონომიკურ უფლებას რომელ დამისახელებდით მაგალითად? აბა გისმენთ, სოციალურ-ეკონომიკური უფლება. ღირსეულად ცხოვრების უფლება. ღირსეულად ცხოვრების უფლება სოციალურ-ეკონომიკური უფლებაა? შრომის უფლება. ღირსეულად ცხოვრების უფლება. შრომის უფლება არა. ცოტა ისეთი ღირსეულად ცხოვრების უფლება ჩვენ. განათლების მიღების უფლება. განათლების მიღების უფლება. მოდი ეს ავიღოთ, განათლების მიღების უფლება. არის თუ არა სოციალურ-ეკონომიკური უფლება? თუ პირადი უფლება? აბა ვინ ეთახმებით თქვენს მეგობარს? განათლების უფლება არის თუ არა სოციალურ-ეკონომიკური უფლება? არის განათლების უფლება სოციალურ-ეკონომიკური. მეგობრებო, ნუ გერიდებათ, ხო არ წერთ ჩვენ ნიშას? ხო, რაღაც არის. არის? რატომ? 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 ხო თქვით სიცოცხლეზე, ხო თქვით იმას არჩევნო უფლებაზე, რატომ? ახლა თქვათ განათლებაზე, რატომ? ჩემი არ არის. აბა რატომ სოფი თქვენი მგონი? კი, ანუ ეს ჩემი პირადი უფლება და თავისუფალი ვარ ამ არჩევანში. მინდა ავირჩევ, მინდა არ ავირჩევ. ნუ შემდგომ მომავალში რა თქმა უნდა გადის რაღაცა სოციალურ-ეკონომიკურ ჭრილშიც და მიყვება ამ ხაზს და შეიძლება დასაწყისი ამ ნაბიჯისა ესეც იყოს ზოგისთვის, მაგრამ პირველ რიგში ეს არის პირადი უფლება და ასევე თავისუფლება, რომელსაც ვერავინ ვერ ამიკრძალავს და ვერ შემისყუტავს. კარგი, ანუ ჩვენ ვერც პოლიტიკურ უფლებას ვერ შევზღუდავთ, როგორც ასეთი შეზღუდვა ცოტა ისეთი სფეროა, რომელიც გარკვეულწლად გამონაკლის შემთხვევებში დაიშვება მხოლოდ და აქედან გამომდინარე ცოტა განსაკუთრებული სფეროა ეს ყველაფერი. თუმცა მე იმავეს ფიქრობ, რაც თქვენ, უფრო პირად უფლებებს მივაწერდი განათლების უფლებას, ვიდრე სოციალურ-ეკონომიკურ უფლებას. ხომ ვერ დამისახელებთ კი, ანუ სხვასთან თუნდაც დამისაბუთეთ განათლების უფლება რატომ შეიძლება იყოს სოციალურ-ეკონომიკური უფლება? ფინანსებით გჭირდება და საზოგადოებას და ალბათ იმიტომ. ფინანსებით გჭირდება და საზოგადოება? ანუ განათლების მიღებისთვის მხოლოდ მარტო, ანუ მხოლოდ ნება არ გმარა ალბათ, ხო? პედაგოგი გჭირდება ან და უნივერსიტეტში რო ჩავაბაროთ, ამისთვისაც მე რაღაც. დამხმარე საზოგადოება კიდე ერთვება ამაში ალბათ. სიცოცხლისთვის არ გჭირდება ფინანსები? სიცოცხლე არჩევანზე ვთქვით, ნუ იგივენაირად ალბათ. იმიტომ რომ ვიცოცხლოთ პირობითად, იმიტომ რომ ასე იგი განახორციელოთ ჩვენი ცხოვრება, ხო, ჩვენ ასეთად ამ ყველაფერს. მინიმუმ ვიკვებთ რა. კი ბატონო, ნამდვილად, აქედან გამომდინარე,
რა ვიცი, სოციალურ-ეკონომიკური უფლება, ეს უფრო არ იქნება, ეს უფრო განათლების უფლება იქნება პირადი უფლება, ვიდრე სოციალურ-ეკონომიკური. დამისახელეთ თქვენ, მე არ გეტყვით არავითარ შემთხვევაში, მინდა რომ თქვენ დამისახელოთ მაქსიმალურად. სოციალურ-ეკონომიკური უფლება მიწისფლობის უფლება. კი ბატონო, ნამდვილად არის მიწისფლობის უფლება და რატომ? იმიტომ რომ ანუ ეკონ ყველა ყველას უნდა კონდეს იმის თავისუფლება, რომ ფლობდეს გარკვეულ მიწას, ანუ და ეს ეკონომიკასაც მოიცავს. კი ბატონო, ნახეთ მიწას რომ ფლობ, მე მიწის გადასახადსაც ხო ვიხდი. მიწას ვამუშავებ შესაბამისად, ვიღებ მოსავალს. შესაბამისად მიიღებ მოსავალს, მოგებას ხედავ, მოგების გადასახადს ვიხდი, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტი. ეს ანუ სამოქალაქო ბრუნვა ტრიალებს, შესაბამისად აქედან გამომდინარე ეკონომიკური საქმიანობა, გარკვეულ ბიზნეს საქმიანობა, სამეწარმეო საქმიანობა, კომერციული საქმიანობა, შესაბამისად ეს ყველა მოგებაზე ორიენტირებული საქმიანობა, რომელიც განპირობებულია თუნდაც მიწის ფლობის უფლება, თუნდაც ბიზნესის უფლება, ბიზნესის წარმოების უფლება, მეწარმეობის უფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ეს არის სოციალურ-ეკონომიკური უფლება და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, რომ ესე იგი მე არამარტო ეს ჩემს პირადს ეხება და არამარტო ჩემს თავს ეხება, არამედ ჩემს გარემოსაც, ჩემს რაღაც ოჯახს პირობითად, ჩემს გარშემო მყოფსა და მყოფ ადამიანებს წამოვიწყე პირობითად, კომპანია დავაარსე, თქვათ, ესე იგი დავასახმე ადამიანები, ანუ სოციალური ხალხი, სოციუმი, ხო, ამ შემთხვევაში ეკონომიკური საქმიანობა, შესაბამისად სახელმწიფო ბიუჯეტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იგულისხმება ამ შემთხვევაში. დიახ, სოფი, თქვენ გინდოდათ რამის თქმა, რაღაცის თქმა თუ არ ვწდები? ანუ ზოგადად ასეც ვფიქრობ, ჩემი აზრი ასეთია და თქვენგან მივიღებ შენიშვნას თუ ეს სწორი არ იქნება. ზოგადად სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებში შეგვიძლია გავაერთიანოთ მთლიანად უძრავი ან მოძრავი ქონება, რომელსაც ჩვენ ფლობთ და მას ადევს რაიმე ღირებულების ფასი. ოცა ერთი წუთი და ეს შეიძლება ქონების ფლობის უფლება, საკუთრების, ესე საკუთრების ფლობის უფლება, გონიათ რომ სოციალურ-ეკონომიკური უფლებაა? ამას ფიქრობ? საკუთრების უფლება კი, რომელსაც აქვს გარკვეული ფასი. უკაცრავად, სულად მესმის ძალიან დიდი ბოდიში, თუ შეიძლება რომ გავიმეოროთ. ანუ რომელსაც გააჩნია გარკვეული ფულადი ღირებულება. ე ფულადი ღირებულება ხომ ყოველივე ნიფს გააჩნია. ქვასაც შეიძლება გააჩნდეს ფულადი ღირებულება, რომელზეც რა გარკვეული სახის შრომა, ესე იგი შრომა დაიხარჯა, ხო? აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას თუ არა, რომ სოციალურ-ეკონომიკური უფლება საკუთრების უფლება. აბა კარგი სამსჯელი თემა, სამსჯელი თემა. თუ პირადი უფლება ეს, მე პირადი უფლება მგონია ამ შემთხვევაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? სოფის დაუპირისპირდით, აბა წამო არა კონტექსტში. ამ შემთხვევაში თუ ამ შემთხვევაში კარგი, როგორ როდის იქნება სოციალურ-ეკონომიკური უფლება? პირობითად მანქანა რომელიც ტაქსაობს. მაშინ როდესაც იგი საკუთრება, ანუ პირად სრულიად პირად საკუთრებაში არ არის და კომპანიაზეა დამოკიდებული. საკუთრებაში ხომ აქვს ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ამავდროულად საზოგადოებას ვსახურები, ამავდროულად მოგებას ვხედავ, ამავდროულად სახელმწიფოში შემაქვს გადასახადი, ხო? ეს უკვე სოციალურ-ეკონომიკური უფლებაა, გადადის. ხო ასეა? მაგრამ ზოგადად რომ ყავს მანქანა, ის არის რა თქმა უნდა პირადი უფლება. ის ზოგადად რომ მაქვს მანქანა, ის ნამდვილად პირადი უფლება ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ ამ მანქანით მე ვეწევი სამეწარმეო საქმიანობას და ამ მანქანით მე ვეწევი რაღაცა მოგებაზე ორიენტირებულ საქმიანობას, ეს ამ შემთხვევაში სოციალურ-ეკონომიკური ეკონომიკური უფლებაში შეიძლება რომ გადავიდეს. მე კონკრეტულ შემთხვევაში ნამდვილად ასე ვფიქრობ, აუც თქვენ, თქვენი აზრი უნდა იქონიოთ აუცილებელ შემთხვევაში. კარგი, სოფი, თქვენ ხომ არ დაამატებით რამეს თუ არა, გადავალ შემდეგ სლაიდზე. კარგი ბატონო, ვინმეს ხომ არ სურს ამის დამატება? კარგი ბატონო, სიცოცხლის უფლება შეიძლება ამას შევიდეს, ან სიცოცხლის უბრალოდ როგორ ისწორებთ, დაზღვევას და მსგავს რაღაცებიდან? სიცოცხლის დაზღვევა? დიახ. სიცოცხლის უფლება, რომელი უფლება? აბა პირადი უფლებებში ხო შევიყვადეთ სიცოცხლის უფლება? ხო შევთანხმდით რომ პირადი უფლებაა სიცოცხლის უფლება?
კი ეს სიცოცხლის უფლებებია, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან დაცული უნდა იყოს. ანუ გულწრფელობის დაცვის უფლებას, ჩემი აზრით. ჯანმრთელობის უფლებას გულისხმობთ? ჯანმრთელობის დაცვის უფლებას. ჯანმრთელობის უფლება როგორი უფლება იქნება? თუ სიცოცხლის უფლება პირადი უფლებაა, როგორ ფიქრობთ? დასაკვირველია, პირადი უფლება იქნება თუ სიცოცხლე მე მეკუთვნის, ჯანმრთელობაც მის ეკუთვნის. მე მეკუთვნის, ხომ ასეა? ფას ხომ არა კონკრეტულად ჩემი ჯანმრთელობა შემიძლია ვიმეს მიცე. სადაზო პაკეტზე საუბრობს მე მგონი. ხო, ჯანმრთელობა. მე ვერ გავიგე კითხვა. თუ დაზღვევაზე საუბრობთ, ეს დაზღვევა ამ შემთხვევაში დაზღვევა სხვა სფეროა, ეს არ არის ადამიანის უფლებების სფეროა, დაზღვევის უფლებით ისარგებლოს ან სიცოცხლე დააზღვიოს, ან ჯანმრთელობა დააზღვიოს, ან ქონება დააზღვიოს, ეს სხვა სფეროა აბსოლუტურად. რომელიც ადამიანის უფლებებში ამ შემთხვევაში არ შედის ნამდვილად. ეს არის სადაზღვევო სამართლის საკითხი და დაზღვევის სამართლის საკითხი და ხომარჯობს რომ არ გავსდეთ ჩვენ სფეროს და ჩვენ სფეროში ვიტრიალობ და ჩვენ სფეროსთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, კარგი? კარგი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, მნიშვნელოვანი აქტები თუ ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, რომელი აქტებიც იქნა მიღებული. ეს არის ძირითადად 58 წლის და 50 წლის კონვენცია და დეკლარაცია, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდგომ იქნა მიღებული და შესაბამისად სახელმწიფოებმა იფიქრეს და ჩათვალეს საჭიროდ მიეღოთ, ჯერ ერთ შეექმნათ გაერთიანებული ერების ორგანიზაცია გაერო ცნობილი და შესაბამისად შემდგომ მიეღოთ ის მნიშვნელოვანი აქტები, ოღონ მავალდებულებელი არც ერთი არ არის, არც დეკლარაცია და არც კონვენცია, მაგრამ არის სარეკომენდაციო. თუმცა თითოეული ქვეყნის კონსტიტუცია, სადაც არის მოცემული ადამიანის უფლებები, ყველგან არის მოცემული ის ადამიანის უფლებების დამცავი, ესე იგი აქტ, ესე იგი პუნქტები, რაც აქ არის მოცემული. ნახეთ, წარმოვიდგინეთ მეორე მსოფლიო ომში წარმოუდგენლად დიდი ზიანი და წარმოუდგენლად დიდი ზარალი მოხდა და შესაბამისად წარმოუდგენლად დიდი მსხვერპლი იყო საზოგადოებისგან. ნუ 100 მილიონი ადამიანი დაიხოცა და შესაბამისად ჯერ შეიქმნა გაერო, შემდგომ შეიქმნა ეს აქტები და შემდგომ უკვე წამოვიდა ის მნიშვნელოვანი ადამიანის უფლებების დამცავი მნიშვნელოვანი აქტები, ეს იყო საერთაშორისო პაქტი, რაღაცა სამხალხო და პოლიტიკური უფლებების, შეიქმნა ქალთა უფლებების, ესე იგი დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ, შემდგომ შეიქმნა უმცირესობათა უფლებების შესახებ, სექსუალური უმცირესობათა შესახებ, დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ, ფერადკანიანთა დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ, კიდე რა ვიცი, ძალიან ბევრი, ესე იგი ბავშვთა კონვენცია, რა ვიცი, ფერადკანიანებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე უკვე ადამიანის უფლებები მეორე მსოფლიო ომის შემდგომ დადგა ძალიან დღის ეს რიგში და წარმოუდგენლად, ესე იგი ხაზი გაესვა, რომ ადამიანის უფლება, ადამიანი ყველაზე მთავარია და ჩვენი კონსტიტუციის მეორე თავიც ამას გადაგებს ყველაზე, ესე იგი ყველაზე მოწესრიგებული და შესაბამისად ყველაზე ნაკლები ცვლილება სადაც შედის. ეს არის ჩვენი კონსტიტუციის მეორე თავი, რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს და თავისუფლებებს, სადაც მოწმულია ღირსება, პატივის, სიცოცხლის უფლება, მიმოსვლის თავისუფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები, რომელიც რასაკვირველი არის დეკლარაციაში და კონვენციაში და რაც ძირითადად გადმოტანილია იქიდან, ნუ ცოტა ჩვენზე მორგებული, თუმცა ამ შემთხვევაში ამაზე ვისაუბრებთ, ამაზე ცოტა კაზუსიც მაქვს გადმოტანილი და შესაბამისად ესე კაზუსიც მაქვს გადმოტანილი და შესაბამისად შესაბამა თუ არა ყველაფერი და არის თუ არა კავშირში და შესაბამისად არის თუ არა მიმართებაში ევროპულ კონვენციასა და ევროპულ უფლებათა საყოველთაო დეკლარაციასთან. ეს ყველაფერი ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმი, ჩაბთვილი მაგის მცირედი მექანიზმი, ესეთი ორგანოები და დაცემულებები, რომლებიც იცავს ყველაზე მეტად ადამიანის უფლებებს. კარგი ბატონო, სასამართლო, რამდენი სასამართლო ვიცით საქართველოში, რამდენი ინსტანციის სასამართლო, საერთო სასამართლოებს გულისხმობ ამ შემთხვევაში? სამი ინსტანციის სასამართლო. კარგი ბატონო, დამისახელეთ სამივე ინსტანცია. საქალაქო, ანუ რაიონული, სააპელაციო და უზენაესი. კარგი, საქალაქო ანუ რაიონული რას ნიშნავს? თუ საქალაქო რაიონული. თამარ, საქალაქო რაიონული თუ საქალაქო ანუ რაიონული? ერთი და იგივეა? საქალაქო და რაიონული. არა, საქალაქო არის ქალაქებში, თბილისში მაგალითად, და რაიონული რაიონებში, ამიტომ ამბობენ საქალაქოს და რაიონულს. იცით რომ ფოთის საქალაქო სასამართლოს არსებობს?
არსებობს ხუთი. ეხა ეგვიგულის ხე ანუ ქალაქებში, თბილისში, ბათუმში, ანუ სადაც ქალაქებში. ხუთ ქალაქში არსებობს საქალაქო სასამართლო. თბილისი, ბათუმი, რუსთავი, ფოთი, ქუთაისი. იმიტომ რომ ხუთი თვითმართველი, მაგრამ იქ არ არის საქალაქო სასამართლო კრაი. კი ბატონო. ხუთი თვითმართველი ქალაქი იყო ადრე 2010 თუ 11 წლებია და მანამდე არსებობდა ხუთი თვითმართველი ქალაქი და ამიტომ საქალაქო სასამართლო მათ ამიტომ მიანიჭეს. ხაშურის რაიონული სასამართლო, სენაკის რაიონული სასამართლო, გორის რაიონული სასამართლო და ასე შემდეგ. დანარჩენებს რაიონული სასამართლოები აქვს. სააპელაციო სასამართლო გვაქვს მეორე ინსტანცია. რამდენი სააპელაციო სასამართლო გვაქვს საქართველოში? თბილისი და ქუთაისი ორი. კი ბატონო, ჭეშმარიტად და ასეა. რამდენი უზნაესი სასამართლო გვაქვს საქართველოში? ერთი თბილისში. კარგი, უზნაესი სასამართლოს გადაწყვეტილება არ მოგვეწონა, სად მივდივართ? სტრასბურგში. სტრასბურგის სასამართლოში. სტრასბურგის სასამართლო რა სასამართლოა, რა ქვია? ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. კი ბატონო, ჭეშმარიტად ასეა. საკონსტიტუციო სასამართლო არის თუ არა ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმი? რატომ აქვს მოცემული ამ შემთხვევაში? კანონის ნორმის კონსტიტუციურობას განჭრეტავს და მოგვიყვება. კარგი, ნორმის კონსტიტუციურობას განჭრეტს. როგორ? დიახ. აბა ცოტა უკეთ მითხარით თუ შეიძლება სალომე თქვენდე მგონი, ხო? ანუ გადაწყვეტს შეუძლია თუ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო როგორ საქმეებს იხილავს. ესა თუ ის ნორმა შეესაბამება თუ არა კონსტიტუციას? ანუ კონსტიტუციურობას შესაბამისად ეს ყველა ამ ყველაფერთან უკაცრავად ამ ყველაფერთან დაკავშირებით არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო ამ ყველაფრისთვის შექმნილი რეალურად. თუმცა ნორმის განმარტებასთან დაკავშირებითაც აკეთებს ხოლმე რაღაც დეფინიციებს. ესეც რაღაცა თითქოს ირიბი მიმართულება გვაქვს ამ მიმართულებით. სახალხო დამცველი გვაქვს თუ არა, ესე იგი დაცვის მექანიზმი ამ შემთხვევაში. სახალხო დამცველი წარუდგენს პარლამენტს, ესე იგი მის ანგარიშს ყოველწლიურად. იღება აქ პენდენციურ დაცემულებაში, იღება სკოლებში, იღება აქ უფლებები აქ. ნუ პარლამენტი როგორ გაითვალისწინებს ამას? კი ხედავთ როგორც დარანაირა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პარლამენტი როგორ ახდენს ესე იგი უფლებათა ადამიანის უფლებათა დაცვის ადამიანის უფლებათა დაცვას? მითხარით აბა, რა ორგანოა პარლამენტი? საკანონმდებლო. საკანონმდებლო ორგანო. როგორ საქმიანობას ეწევა პარლამენტი? პარლამენტი ქმნის კანონს, რომელიც შემდეგ წარუდგენენ პრეზიდენტს და ოფს პრეზიდენტს წარუდგენენ. ანუ ჯერ ხომდა კაი ეს 2010 წლამდე. 2000 არა 2000 გატყუებთ. 2018 წლამდე. ნახეთ 2018 აი ვებო მარგველაშვილი სანამ ყავდა. მარგველაშვილი სანამ ყავდა. ეხლა უფრო პრემიერს აქვს ვებიტი. არა პრემიერს აბაკი პარლამენტის თავმჯდომარეს. პარლამენტის თავმჯდომარე აწერს საბოლოოდ ხელს კანონს. შესაბამისად, პრეზიდენტს ბევრი არაფერი უფლება არ აქვს და საპრეზიდენტო არჩევნების აღარ გვექნება. კოლეგია ირჩევს 2023 წელს უკვე, ხო? 2023 წელს ხო უწევს, ხო? 2023. შესაბამისად, პარლამენტი აბსოლუტურად წმინდა საპარლამენტო რესპუბლიკა ხდება საქართველოს. აქედან გამომდინარე, ადრე მქონდა ნამდვილად პრეზიდენტი თუ არ მოაწერდა ხელს კანონს ვერ მივიღებდით 2010 წლამდე მქონდა აბსოლუტურად სხვა ვითარება, 2010 წლის შემდგომ სხვა ვითარება, 2018 წლის შემდგომ სხვა ვითარება და 2023 წლის შემდგომ კიდე სხვა ვითარება გვექნება. აქედან გამომდინარე, ახლა აბსოლუტურად პარლამენტია მთლიანად გადართული და მცირედი ნიუანსებია, სულ ძალიან მცირედი ნიუანსები პრეზიდენტზე. და შესაბამისად ის ნიუანსებიც აღარ ექნება 2023 წლიდან. პარლამენტი არის კანონშემოქმედებითი საქმიანობით დაკავებული, ანუ რეალურად ყველაზე ესე იგი უპირველესი კანონის მიღების ორგანო არის პარლამენტი, ანუ ის უფლების დამცავი აქტი, რომელიც ჩვენ გვჭირდება ყველაზე მეტად პარლამენტმა უნდა მიიღოს.
სხვა ვერ მიიღებს. იქიდან გამომდინარე, რომ პარლამენტი არის კანონშემოქმედების საქმიანობის საქმიანობის დაკავებული. აღმასრულებელი ორგანო, ვინ უნდა აღასრულოს? აღმასრულებელი ორგანო ვინ უკავს საქართველოს? რა უკავს? საქართველოს სასამართლო არ არის აღმასრულებელი ორგანო. მთავრობა, ჭეშმარიტად ასია, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. მთავრობა აღასრულებს. დაირღვა კანონი. სად მივდივარ? სასამართლოში უფლების აღდგენა სადაც ხდება. შესაბამისად ეს, ანუ ხელისუფლების სამიშტო, ხო? მაგრამ ხელისუფლების სამიშტო არასწორია. ძალაუფლების სამიშტო, როგორც ასეთი, ანუ ჩვენ დამოუკიდებლობას რო ვიპოვებთ, რო მოვიპოვეთ, უნდა ესე იგი ჩკარჩკარა უნდა შეგვემუშავებინათ, შეგვემუშავებინა კანონმდებლობა და შესაბამისად ესე იგი უნდა გადმოგვეტანა დოქტრინაც, შესაბამისად ლიტერატურაც და ასე შემდეგ. გადაიტარდა ძალიან ცუდად ხელისუფლების სამიშტო, რეალურად ძალაუფლების სამიშტოა და არა ხელისუფლების სამიშტო. სამართლის ესე იგი 99 სამართლის სტუდენტების 99% ასე ასწავლენ, რომ ხელისუფლების სამიშტოა, არასტორია. ეს საიდანაც არის განვითარებული, იქ აიქ წერია მე ძალაუფლების სამიშტო. აქედან გამომდინარე ესეც მნიშვნელოვანია. კარგი, საერთაშორისო დაცვის მექანიზმები, ესე სასამართლო და აერო ევროკავშირი და სადაც ძალიან მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე ну ეს უკვე საერთაშორისო მასშტაბით არის და შესაბამისად ეს განხილულია არა მარტო ასე ვთქვათ კონკრეტული ადამიანის უფლებების დამრღვევი, ну სასამართლო სტრასბურგის სასამართლო რასაკვირველია კონკრეტული ადამიანის ან ადამიანების უფლებების დარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით, თუმცა გაერო ევროკავშირი და ნატო განიხილავს ისე საქმეებს, სადაც არის უშუალოდ სახელმწიფოებს შორის დავები და სახელმწიფოებს შორის ისეთი უთანხმოება და კონფლიქტები, რომელიც მაგალითად რუსეთსა და საქართველოს შორის, რომელიც სტრასბურგის სასამართლომ განიხილა და რომელიც არის გაეროს მიერ ეგიდით შექმნილი, ხო? კარგი ბატონო, რამე კითხვა თუ გაქვთ აუცილებლად გძანეთ. მე მაქვს კითხვა ბატონო გიორგი, თუ შეიძლება? კი, ანუ ესეთი კითხვა მაქვს. კანონის გაუკმა, რომ გავაკმოთ კანონი, ვის აქვს უფლება? იგივე, ვინც იღებს ის? ვინ იღებს საქართველოს კანონს, ესე იგი კანონს? პარლამენტი, ხო? პარლამენტი. ესე იგი ვინ აუკმებს კანონს? პარლამენტი, ასე ვთქვი. აჰა. რატიფიცირება. კი ბატონო, საერთაშორისო კანონსაც პარლამენტი იღებს, ანუ რატიფიცირებას ახდენს. საერთაშორისო აქტის პირობითად აი ამ კონვენციის საწავერად, აი დეკლარაციის. დეკლარაცია 90-96 წელს, თუ არ ხდები 96 წელს მოახდინა რატიფიცირება, ანუ ხელის მოწერა, დამტკიცება, დენოცირება, ანუ დაუქმება, ისევე ასევე პარლამენტ შეუძლია. აქედან გამომდინარე პარლამენტია ყველაფრის პასუხისგებელი და შესაბამისად როგორც მიღების, ასევე გაუქმების, როგორც შეცვლის. შესაბამისად შეიძლება არ გააუქმოს, არამედ შეცვალოს რაიმე ამოიღოს მცირედი ნაწილობრი, ხო? აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. თუმცა მოიცადეთ ერთი წუთი, კარგი, პარლამენტის გარდა ვის შეუძლია კანონი გააუქმოს? როგორ პრეზიდენტ? არა, პრეზიდენტი როგორ შეიძლება? პრეზიდენტს არა ის კიდე. პარლამენტის თავმჯდომარე ეს? არა, ვითარ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე არის პარლამენტარი. პარლამენტარიც. პრემიერ-მინისტრი. არა, ვითარ შემთხვევაში არა უნდა ითხოვა პრემიერ-მინისტრი. სასამართლოს რომელს? სანკონსტიტუციო სასამართლოს. ჭეშმარიტად ბატონო, კი ბატონო, ჭეშმარიტად საკონსტიტუციო სასამართლოს. ახლა რო მიდიოდი გაუქმებასთან დაკავშირებით უცებ-უცებს ვატყუებავს და საკონსტიტუციო სასამართლოს ნამდვილად გაუქმებასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს შეუძლია რომ ესა თუ ის ნორმა სისხლის სამართლის კოდექსის 53-ე მუხლი პირობითად არ შეესაბამება კონსტიტუციას, აქედან გამომდინარე უნდა გაუქმდეს. ძალადაკარგულად იცნოს, რომელიც ავტომატურად უქმდება, თუმცა ძალადაკარგულად იქნება ცნობილი, ასე იწერება. აკრანო გაუქმება ახლა, ხო? ფორმალურად როგორი წერება, რა მნიშვნელობა აქვს, ხო ასეა. კარგი ბატონო, ახლა გადავიდეთ. აი ძალიან ბევრი მოგვივიდა თითქოს ადამიანის უფლებების, ესე იგი, ისტორიული განხილვა და ადამიანის უფლებების მიმოხილვითი საუბარი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ რაღაცა თავი არ შეგაწმინეთ ამ ყველაფრით. ესე იგი, ამ შემთხვევაში მინდა გადავიდეთ უშუალოდ
არასუპლოვნებზე და არასუპლოვანთა და არასუპლოვნებთან დაკავშირებით, ესე იგი იმ ფორმირებებზე და იმ კრიტერიუმებზე, რაც ამ შემთხვევაში ქართულ კანონმდებლობაში და არა მარტო ქართულ კანონმდებლობაში განვიხილავთ იმ რეგულებებს, რაც გვაქვს მოცემული და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო, ძალიან სასარგებლოა, რაც თავარია. კარგი ბატონო, არასუპლოვნებთა დაკავშირებით უპირველეს ყოვლისა კონსტიტუცია ხადაგებს და კონსტიტუცია ამბობს, რომ ესე იგი დედათა და ბავშვთა უფლებები დაცულია. ეს არის 4 ესე იგი მუხლი 30 ნაწილი თუ პუნქტი. აბა ვინ მეტყვის ამას? მეორე ნაწილი თუ პუნქტი? ნაწილი. მეორე პუნქტი, მაგრამ. კარგი. ერთი რამე მინდა დაიმახსოვროთ. მხოლოდ და მხოლოდ ისეთ კანონებშია ნაწილი, ისეთ კანონებში გვაქვს ნაწილი. ანუ 24-ე მუხლის პირველი ნაწილი ან მეორე ნაწილი ისეთ კანონებში გვაქვს, რომელსაც ქია კოდექსი. სისხლის სამართლის კოდექსი. კოდექსის 24-ე მუხლის პირველი ნაწილი. კონსტიტუციის 24-ე მუხლის მეორე პუნქტი. გამიგეთ? ხაშურის მერის ბრძანების რაღაცა მესამე პუნქტი, რაღაცა მესამე მუხლის მეოთხე პუნქტის აქვე პუნქტი და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ კოდექსი, რასაც ქვია, ეგეთებში გვაქვს ნაწილი. დანარჩენებში ყველგან გვაქვს პუნქტები. კარგი, ამაზე შევთანხმდეთ და დავიმახსოვროთ. კარგი. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად ისეთი კანონიც, როგორიც არის კონსტიტუცია და კონსტიტუცია როგორი კანონია, აბა ვინ მეტყვის ახლა? ვინ გამახარებს? უზენაესი კანონი. უზენაესი, კი ბატონო, უზენაესი რას ნიშნავს? უზენაესი ბევრი რამე შეიძლება იყოს. აშორი სასამართლო. ანუ ნებისმიერი სხვა საკანონმდებლო აქტი კონსტიტუციასთან თანხმდრაში უნდა მოდიოდეს. კი ბატონო, კონსტიტუცია არის უმაღლესი იურიდიული ძალის მქონე კანონი, რომელსაც უნდა შეესაბამებოდეს სხვა ყველა აქტი. შესაბამისად, ისეთი ძალის მქონე კანონი, როგორც არის კონსტიტუცია, მის 24-ე მუხლის, 24-ე მუხლის მეორე პუნქტის ამ წინადადებაში წერია ასეთი რამ: დედათა და ბავშვთა უფლებები დაცულია კანონით. და რატო წერია, შემდგომ ამას განვიხილავთ. იქიდან გამომდინარე, რომ შემდგომ იქნა მიღებული არასუპლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და იქნა მიღებული ბავშვის უფლებათა კოდექსი, რომელსაც რასაკვირველია ესეთი რასაკვირველია გვექნება ყველა პრეზე საუბარი. კარგი ბატონო, სრულწლოვნება რასაკვირველია 18 წლიდან არის და ამაზეც გვექნება საუბარი და შესაბამისად ესე იგი განვიხილავთ ამაზე საკითხებს. მოგვიყვეთ, კონსტიტუცია არის ზოგადი საკითხების ნორმა, ზოგად საკითხთა ნორმა. გვიწერია ძალიან ცირია ხო კონსტიტუცია, ვისაც გაქვს ნახე რაღაც ძალიან მარტივი და ასეთი რაღაცა, სადაც წერია ძალიან მარტივი და ძალიან ზოგადი მუხლები, რომელიც შემდგომ სხვა და სხვა კანონებში, სხვადასხვა მუხლებში, სხვადასხვა კოდექსებში, სხვადასხვა აქტებში პოვებს თავის განვითარებას და თავის ფრთებს, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუცია არ შეიძლება იყოს დიდი და რაღაცა მოცულობით, საბჭოთა კავშირის კონდა რაღაცა ამხელა, სქელკანიანი, არ შეიძლება ამდენი. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამდენი იყოს კონსტიტუცია. იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუცია არის ზოგად საკითხთა მომწესრიგებელი ნორმათა ერთობლიობა. ზოგადად ესე იგი, კოდექსი არის კანონთა კრებული, კანონთა ერთობლიობა. მოკლედ, როგორც ასეთი ერთობლიობა არ უნდა იყოს, მაგრამ ჩვენი კანონი არის, ჩვენი ესეთი კანონმდებლობა და ჩვენი იურიდიული სამყარო ერთობლიობა. ზოგადად სისტემა უნდა იყოს და არა ერთობლიობა. ერთობლიობა შეიძლება იყოს რაღაცა უამრავ საგანთა ჯამი და ერთობლიობა. ასეა ჩვენი კანონმდებლობა სამყარო. სისტემა უნდა ქონდეს რეალურად, ბრას, ნუ სამყარო დარგოს. კარგი ბატონო, მე ახლა მინდა ვისაუბროთ შრომით უფლებებსთან დაკავშირებით. კარგი, მითხარით, აბა თქვენ შრომითი ქმედუნარიანობა როდის წარმოეშობა ადამიანს? 14 წლის ასაკიდან. 14 წლის ასაკიდან. კიდე ხომ არა გვაქვს რამე იდეა? 16. შრომით და 18. 18 წლიდან გონია. ქმედუნარიანობა 18 წლიდან. 16-დან მშობლის ნებართვი. და თუ სწავლობთ 14-დან სპორტულ კულტურულ ღონისძიებებში და რაღაცებში არის 14-დან.
კარგი, 5 წლის ბავშვი არ ყავს ნანახი რეკლამებში, რომელიც პირობითად რაღაცა საპნის რეკლამაში იღებს მონაწილეობას საყვარელი ფუმფულა ლოყებიანი ბავშვი, რომელიც ჩვენ მუშაობს იმაში, ფულს უხდიან მაგას, ეს არ არის სამსახური არ არის ეს? კი, ხო არის. აბა რას ფიქრობთ, მითხარეთ? კარგი. ალი მოკლედ, შრომით მედუნარიანობა. მეგობრებო, მეგობრებო, შრომით მედუნარიანობა წარმოიშობა 16 წლიდან. ანუ 16 წლიდან 16 წლის ახალგაზრდას არასუსლოვანს თუნდაც. 16 და 17 წლის არასუსლოვანს არ სპირდება შობლის მეურის მზრუნველის ან კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა. მაგრამ კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა შობლის მეურის ან მზრუნველის შეიძლება 14-დან 16 წლამდე ადამიანის დასაქმებისთვის. აი 14 წლამდე არასუსლოვნის დასაქმება შეგვიძლია მხოლოდ სპორტულ, კულტურულ და სარეკლამო საქმიანობაში. აი პირობითად საპნის რეკლამა, მაგალითად რაღაცა ბარსელონაში აიყვანეს რაღაცა ფეხბურთის სათამაშო 12 წლის ბავშვი პირობითად, ხო? რაღაცა მღერის იურმალაზე თუ რაღაცა ევროვიზიაზე თუ რაღაცა MTV-ზე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის დასაშვები და დაშვებული ოღონდ ოღონდ ხომ არ ვიცით რა გამონაკლისი და რა დათქმა გვექნება ამ შემთხვევაში. რა მიმართულება გვექნება იქიდან გამომდინარე რომ ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ კუთხით რომ არ შეწყდეს ბავშვის განვითარება, უპირველეს ყოვლისა სწავლის მხრივ, უპირველეს ყოვლისა მისი უსაფრთხოების მხრივ და უპირველეს ყოვლისა მისი ასე ვთქვათ განვითარების მხრივ. კარგი, ეს ყველაფერი არის დათმა და მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით, რადგან ნუ აუცილებლად არასწორთა მიმართულებით კანონი ყოველთვის ხას უსვამს მათ მიერ განსაკუთრებულ ზრუნვას, მათ მიერ საუკეთესო ინტერესების მიმართ, ესე იგი განსაკუთრებულ ხაზს გასმას, მათ მიერ უფლებების განსაკუთრებულ დაცვას და შესაბამისად მათ მიმართ, ასე იგი არასუსლოვანთა მიმართ განსაკუთრებულ ესე იგი მოპრობას ზრუნველობით და ესე იგი მოფხილებით, ასე მოსაფხილებელ თუ მოფხილებით როგორც გნებავთ, მსგავს მიმართულებას. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ უნდა შეუშალოს. უპირველეს ყოვლისა, არ არის ესე იგი დაუშვებელი არ არის არასუსლოვნის ესე იგი დასაქმება, მაგრამ ამან ხელი არ უნდა შეუშალოს მის სწავლას, მის განვითარებას და უნდა იყოს უსაფრთხოება დაცული აუცილებლად და ყოველგვარი მიზეზის გარეშე. კარგი, თქვენ ხომ არ მეტყოდით ახლა ამ შემთხვევაში რა შემთხვევაში და აი რა სფეროებში, რა შემთხვევებში დაუშვებელი იქნება არასუსლოვნის დასაქმება? აი თუნდაც რაღაცა ესე იგი დაწესებულებები ან ორგანოები ან რაღაცა კომპანიები და ამის სახელებს თუ გინდათ, სადაც ვერ და არ დავასაქმებთ და არასუსლოვნებს აბა გისმენთ? მაგალითად ქარხანაში. კაზინო მაგალითად. კი ბატონო, კაზინო ნამდვილად ასეა. ქარხანაო ვიღაცამ თქვა, აბა ქარხანა ცოტა ისეთია, 16 წლის ადამიანს შეუძლია იმუშაოს ქარხანაში, ვიღაცამ სუბუქი საქმიანობა პირობითად დარაჯად. ქარხანაში მუშაობა. რა თქმა უნდა, არა დარაჯად არა, მაგალითად იქნები. კარგი, ოდი ქარხანა ცოტა გადავდოთ. სამშენებლო კომპანიაში. აბა სამშენებლო კომპანიაში. სამშენებლო კომპანიაში რამის ბევრი თანამდებობა, რომელიც შეიძლება ისეთი ასე ვთქვათ, ისეთი ძიმი არ იყოს არასუსლოვნისთვის, როგორც ვთქვათ, სრულუსლოვნისთვის. კარგი? აბა შენებლობაზე მუშად მაგალითად. კარგი, შენებლობაზე მუშად. ხო, ცოტა დაწესებულებებში ვერ გასახდება არასუსლოვანი. კი ბატონო, სახელმწიფო დაწესებულებებში ნამდვილად ვერ დასაქმდება, იქიდან გამომდინარე რომ სახელმწიფო დაწესებულებებში ასაკობრივი ლიცენზია არის 18 წელი. კარგი, კიდე რას მეტყოდით? აბა კაზინო თქვა ერთმა ადამიანმა, ჭეშმარიტად ასეა და ნამდვილად ასეა. კიდე რას მეტყოდით აი? კიდე როგორ არის? აბა გისმენთ. სამსახურები? ბატონო? სრულ განაკვეთიანი სამსახურები. ხო, სულ განაკვეთიან სამსახურებს. აა ბანკებში ვერც იმუშავებს. იქიდან გამომდინარე რომ ბანკს სრულწლოვანი ადამიანი შეიძლება და ხშირ შემთხვევაში
უმაღლეს დამთავრებული ან ესე იგი სტუდენტი, ხო, აქტიური სტუდენტი. ხო. ასეთ რაღაცაც არსებობს 48 საათია, ესე იგი სრულწლოვანისთვის ესე იგი კვირაში სამუშაო დრო 25. სადაც მაგალითად ჩხანქიმიკატებს ამზადებენ. კი ბატონო, ნამდვილად ასია 16-დან 18-მდე 36 საათია, 24 საათია, 14-დან 16-მდე არასის პოლისთვის. კარგი, კიდე როგორ ადგილებში არ დავასაკვებდით არასის პოლას, იმიტომ რომ მე ჩამოვაწვალე მაგას. ფილმში ვერ გადავიღებდი. ბატონო? პორნო ფილმში ვერ გადავიღებდი. კი ბატონო, და აი მაგაზე მაქვს ისეთი საკმაოდ ისეთი საკითხი წამოჭრილი. კარგი ბატონო, წარმოგიდგენთ აი სათამაშო ბიზნესი. გამის გასართობი დაწესებულებები, ეროტიული და პორნოგრაფიული პროდუქცია, ფარმაცევტული და ტოქსიკური ნივთიერებების დამზადება, გადაზიდვა და რეალიზაციასთან დაკავშირებული სამუშაოების შესრულება. ესე იგი, ამ შემთხვევაში ჩამოთვლილია ის გარემოებები და ის მნიშვნელოვანი ადგილები და შესაბამისად დაწესებულებები, სადაც ვერავითარ შემთხვევაში ვერ დასაქმდება არასრულწლოვანი. და აქვე ხაზგასმით არის აღნიშნული ძიმე, მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების შესასრულებლად. ესე იგი, ესე ერთი შეხედვით შეგვიძლია კითხვა დავსვათ. ესე იგი, ძიმე, მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების შესასრულებლად შეგვიძლია სრულწლოვანი დავასაქმოთ? ცოტა ისეთია ამ შემთხვევაში რაღაც ზედმეტად არასწორი ზრუნველობა თითქოს, მაგრამ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ეს ცოტა ისეთი კანონმდებლობის ზედმეტი მზრუნველობის გამოჩენაა. კარგი ბატონო, გადავიდეთ ჩემ რამე კითხვა ხომ არა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? არა აქვს. კარგი ბატონო, გადავიდეთ ამ შემთხვევაში შემდგომ არასრულწლოვანზე და საქორწინო სამართალზე. მოგლე მოგხსენებათ, კორწინების დაშვება არის შესაძლებელი მხოლოდ და მხოლოდ 18 წლიდან, მაგრამ 2015 წლამდე ეს იყო დაშვებული 16 წლიდან. როგორ ფიქრობთ, რა შემთხვევაში იქნებოდა დაშვებული 16 წლიდან ქორწინება? ჯობლის ახლობის შემთხვევაში. ჯობლის ახლობა გვაქვს. კარგი ბატონო, კიდე რა ახლობა? მეურვის ახლობა წარმო. ჯობელი მეურვე წარმზრუნველი კანონიერ წარ. კი ბატონო, ჭეშმარიტად ასია, მაგრამ ვერც ერთი ახლობა ვერ მივიღეთ, რა ვქნათ? სად მივდივართ? ქორწინება მინდა. 2015 წლამდე მინდოდა უფრო სწორად. მოსამართლეს მიმართავდი, რომ ესე იგი მე ქორწინება მინდოდა და შესაბამისად ან არ მყავს არც ერთი წარმომადგენელი, ან ამ შემთხვევაში არ მაძლევენ უფლებას და შესაბამისად მე ასე ვთქვათ, მოსამართლე მომცემდა შესაბამის ნებას, ან შეიძლებოდა მოეცა, შეიძლებოდა არა, რასაკვირველია. ოღონდ ეს რასაკვირველია კანონმდებელმა არ ჩათვალა სწორად და საფსებით სწორად მიმაჩნია, რომ სწორად არ ჩათვალა ბოდიში დაპტოლოგიისათვის. აქედან გამომდინარე, აწია ასაკობრივი ცენზი და უკვე 18 წლიდან გვაქვს შესაძლებლობა, რომ არის იმის შესაძლებლობა, რომ და ქორწინება მოხდეს. სხვა შემთხვევაში დაუშვებელია და შესაბამისად აბსოლუტურად ბათილად არის ცნობილი და რეალურად საჯარო რეესტრის არ დაარეგისტრირებს ქორწინებას ამ შემთხვევაში. ну შეგდულ ქმედნარიანობის კონეს ფონ ის რა თქმა უნდა რასაგულელია ზრუნველის დინასარი წერილობითი თანხმობით აქვს მხოლოდ და მხოლოდ კორტინების უფლება და შესაბამისად ამ შემთხვევაში ну კორტინების უფლება ყველას აქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ყველას არა და ამასთან დაკავშირებით მე კაზუსი მაქვს თქვენთვის და ბოლოს რასაგულელია ამ ყველაფერზე ვიმსჯელებთ და გვექნება საუბარი. კარგი ბატონო, კითხვა ხომ არა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? კორტინებასთან დაკავშირებით. მოდით 1 10 15 წამი დაგელოდებით ხოლმე, თუ რამე კითხვა გამიჩნდებათ, რომ მოგისმინოთ და რასაკვირველია ბრძანოთ. კარგი. არასრულოვანი და სისხლის სამართალი. ძალიან მნიშვნელოვანია არასრულოვანის როლი სისხლის სამართალში, იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა, ლოიალურია არასრულოვანის ესე იგი სისხლის სამართალი არასრულოვანთან მიმართ შესაბამისად თოთმოღოდ ამ შემთხვევაში 14 წლიდან გვაქვს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. მქონდა ისეთი პერიოდი, ეს არის 2010 წელი, რომელიც თქვენთვის ესე იგი დაწერი ამ შემთხვევაში, როდესაც 12 წლიდან მქონდა
ესე იგი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. როგორ ფიქრობთ, რატო გქონდა 12 წლიდან სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა? რამე იდეა ხომ არა გაქვთ? ხშირი იყო ალბათ ამ ასაკში ხულიგნობები. ჭეშმარიტად ასია და ახლაც ხშირია საგმაოდ. ვალ ამ შემთხვევაში რაღაცა 12, 13, 11 წლის ბავშვები იდენენ ნალაშაულ და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი პრობლემაა ეს ყველაფერი, იქიდან გამომდინარე რომ ისინი რეალურად უშუალოდ ამსრულებლები არიან, უშუალო ამსრულებლები არიან, რომლებიც შუალობითი ამსრულებლების ძალით ჩადიან დანაშაულს, რომლებიც რეალურად არიან რაღაცა ნაზირალა დამპალი პიროვნებები და ამ შემთხვევაში ამ ბავშვებს ხო იყენებენ რაღაცა ცოცხალძალად და აქედან გამომდინარე ძალიან ისეთი ვითარება ჩნდება, როდესაც ვერ აკავებენ, დაკავებაც კი დაკავება ამ შემთხვევაში რასაკვირველია შეიძლება, მაგრამ პასუხისმგებლობის უკეთესად პასუხისმგებლობაში მიცემა მათი შეუძლებელია, დაუშვებელია აბსოლუტურად და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი და ესეთი წყალში ეყრება ყველაფერი და ვერ აღმოფხვით დანაშაულს და ეს ყველაფერი ხდება საქართველოში ძალიან ბევრი. Ну, უპირველესი რაც სისხლის სამართალში არის, სისხლის სამართალს ძალიან ბევრი ამოცანა და ძალიან ბევრი მიზანი აქვს. მაგრამ უპირველეს მიზანი დევნა და არა დასჯა. როგორ ფიქრობთ, რა იგულისხმება ამაში, რომ არის დევნა და არა დასჯა? როგორც დასჯა არ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ რატომ არის მაინც და მაინც დევნა? იმიტომ რომ პრევენციის ხასიათი კონდეს და პრევენციის მნიშვნელობა კონდეს. ანუ აღმოიფხვრას თუ არა, რაც შეიძლება მინიმუმამდე დავიდეს, ის დანაშაულობა, რაც არის ამ ქვეყანაში და ის კრიმინალი, რაც არის ამ შემთხვევაში. Ну, ამ შემთხვევაში არასრულყოფილთა მიმართებაში რადგან საუბრობთ, არანაკლები გვაქვს სამწუხაროდ არასრულყოფილთა მიერ ჩადენილი დანაშაული და არასრულყოფილების მიმართ ჩადენილი დანაშაული. განსაკუთრებით, ესე იგი სენსიტიური და განსაკუთრებით საგულისხმოა ეს ყველაფერი, როდესაც არასრულყოფილთა მიმართ ხდება ძალადობის ფაქტები და შესაბამისად ამ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებიც რაღაცა თავს იკლავენ, ხშირ შემთხვევაში რაღაცა ამ ძალადობის ფსიქიკურად ვერ გადახარჩეს და შესაბამისად ვერ გაუძლეს ამ რაღაცა მორალურ დარტყმას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ეს ფაქტები და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი არის, რა ვიცი, ტრაგედია ერის. იმიტომ რომ პრევენციული ხასიათი, რომელიც ექნება დევნას, ანუ ჩვენ მოვსდებთ დანაშაულს, ჩვენი მიზანია დანაშაულის დევნა, ანუ დანაშაული რომ ასე ვთქვათ, აღმოფხვრათ რა შეიძლება მინიმუმამდე დავიყვანოთ, დაჟა არ არის მთავარი. ჩვენი მთავარი მიზანია გამოვასწოროთ, რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია მოახდინოთ, შურისძიება. უკას რა ვარ? შურისძიების მიზანი ჩვენ არ უნდა გქონდეს. არ უნდა გქონდეს ჩვენ განსაკუთრებული პასუხისმგებლობის მიზანი. პასუხისმგებლობა რასაკვირველია უნდა იყოს, მაგრამ არა ისეთი სიმკაცრით, არა ისეთი ხისტი მეთოდებით, როგორც რაღაცა ვაქვს და იყო და ასე შემდეგ. ეს არ არის, არ გამოასწორებს ეს ყველაფერი და არ ექნება ეს ყველა არ ექნება ამ ყველაფერს ის ლოიალური და შესაბამისად ის არ დააკმაყოფილებს საჯილის მთავარ მიზნებს, რეაბილიტაციას, რესოციალიზაციას და რეაბილიტაციას და გამოსწორების ხასიათს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგი ბატონო. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა, როდესაც არასრულწლოვანი არის შესაძლებრალდებული, ან ბრალდებული, ნაკლებად მძიმე ან მძიმე კატეგორიის დანაშაულებებზე, სულ სამი კატეგორიის დანაშაულებები გვაქვს. ეს არის მძიმე კატეგორიის, უკასრავად, ნაკლებად მძიმე კატეგორიის, ნაკლებად მძიმე კატეგორიის, მძიმე კატეგორიის და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებები. ხომ არ იცის ვინმე როგორი, რატომ გვაქვს ასეთი დაყოფა და როგორი ყოფა ეს ყველაფერი, ესე იგი, სანქცირებულად? კონი 5 წლამდე არის ნაკლებად მძიმე. ჩი და მე უადოა. არის მძიმე და ძალიან მძიმე 10-ის ემო. ეს ფორმს დაგასია. 5-ამდე. 5-ამდე ნაკლებად მძიმე, 5-დან 10-ამდე განსაკუთრებით მძიმე და 10-დან ზემოთ უკვე არის განსაკუთრებით მძიმე დანაშაული. როდესაც ნაკლებად მძიმე ან მძიმე დანაშაული ამ შემთხვევაში, ну განსაკუთრებით მძიმე დანაშაული ძროს ისიათ შემთხვევაში, თუმცა მაინც როდესაც არასრულყოფილი ბრალდებული ყავს, უპირველეს ყოვლისა
ესე იგი არის იმის ცდელობა, რომ გამოვიყენოთ განრიგების და მედიაციის ინსტიტუტი. აი თქვენ ხედავთ რა, ესე იგი გასვავება სისხლის სამართლებრივ დევნასა და განრიგებასა და მედიაციას შორის, ხო? მაგალითად სისხლის სამართლებრივ დევნას ესე იგი თანახლავს დაკავება საქმის სასამართლოში განხილვა და სამართლობას ასრულების დაწესებულება, ხო? განრიგებასა და მედიაციას კი არ გულისხმობს დაკავება სასამართლოში განხილვა საქმე, არ იწევს სასამართლობას პირი აქტობა საჯარო ასრულების დაწესებულებაში, მაგრამ ის პასუხს აგებს, ანუ როგორ პასუხისმგებლობის ფორმას გააჩნია ამ შემთხვევაში, იქიდან გამომდინარე რომ ეს შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში სამოქალაქო პასუხისმგებლობა, ეს შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში გარკვეული სახის ესეთი სანქცია, რომელიც არ იქნება იმ სიმკაცრის, რომელიც არის სისხლის სამართლებრივი, რომელიც მოსდევს სისხლის სამართლებრივი დევნას და სასამართლოს განაჩენს, თუმცა იქნება გარკვეული სახის სანქცია. მაგრამ ეს ყველაფერი გამოყენებულია რადგან არასულწლოვნებთან მიმართებაში განსაკუთრებული ხაზი გაესვას მათ მიმართ ზრუნველობით ხასიათს, მათ მიმართ გაფრთხილებას, მათ მიმართ საუკეთესო ინტერესებს და მათ მიმართ განსაკუთრებულ გამოსწორებას, ხო? იმიტომ რომ რეალურად ყველაზე მეტად მოსარტყლე, ანუ ესე იგი ფსიქოლოგების განმარტებით ყველაზე მეტად ადამიანის ფსიქოლოგია ვითარდება 18 წლამდე. შესაბამისად 18 წლამდე ყავს, ხო, არასულწლოვანი ადამიანი. ამ შემთხვევაში არის ასეთი ვითარება, რომ ადამიანი ჩვენ არა ესე იგი არ უნდა დავსაჯოთ იმ მიმართულებით, რომ მის ესე იგი უარესად გახდეს და უარესად შემოუბრუნდეს საზოგადოებას, არამედ სასიკეთოდ შემოუბრუნდეს საზოგადოებას და მარტივად ბჭყალებში რომ ვთქვათ მეორე შანსი მისცეთ ცხოვრებაში, თუ არ გამოიყენებს რასაკურველია მეორე შანსს, მან მის მიმართ განხორციელდება შესაბამისი კონდიციები და შესაბამისად ესე იგი პასუხისმგებლობაში მიეცემა. თუმცა უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია ის, რომ განრიგების ან მედიაციის ინსტიტუტი გამოიყენება, ესე იგი გამოყენების შესაძლებლობა ესე იგი ცდელობა იქნება აუცილებლად ყველა შემთხვევაში, თუ არასულწლოვანი ბრალდებულია. სისხლის სამართლებრივი დევნა არასულწლოვანთან მიმართებაში რა ასაკიდან არის შესაძლებელი? 14 წლიდან არის შესაძლებელი. 14 წლიდან პირობითად 13 წლის ბავშვმა ჩაიდინა დანაშაული, ხო? ვერ ესე იგი დევნასაც ვერ განახორციელებთ. ვერც ესე იგი პასუხისმგებლობაში ვერ მიიქცევ. ნახეთ როგორ რაღაცა არის. მე მგონი ცოტა წამახალისებელია. ნახეთ რას გულისხმობთ უკას რაღაც? ანუ მის მიმართ ვერ აღიზრება ვერანაირი სამართლებრივი ნახეთ შობლის მიმართ თუნდაც იყოს რაღაც ისეთი რომ არ წახალისდეს ერთისკლო. გეტყვი დაუცილებლად. ჯერ შევთანხმდეთ ერთ რამ სისხლის სამართლის საქმის აღზრდა აღარ არსებობს ძალიან დიდი ხანია და აღარ ახსენებთ. კარგი, არადროს როგორც აღარ არსებობს ეთმიტანელის ინსტიტუტი. არსებობს გამოძიება ფაქტის მიმართ, არსებობს სისხლის სამართლებრივი დევნა პირის მიმართ, როგორც ფიზიკური პირის მიმართ, ასევე იურიდიული პირის მიმართ. ახეთ გამოძიება შეიძლება რომ დაიწყოს 13 წლის ადამიანმა დაიწყოს ჩაიდინა დანაშაული, გამოძიება რასაკვირველია დაიწყება ამაზე. ორი აზრი არ არსებობს. მაგრამ სისხლის სამართლებრივი დევნა ვერ დაიწყება, ანუ აზრი არ აქვს დაწყება სისხლის სამართლებრივი დევნის. ხდები? იმიტომ რომ პასუხისმგებლობაში ვერ მივსვამთ. აზრი არ აქვს. ხო, რატომ დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა, როცა მე ვარ პირობითად პროკურორი 13 წლის ბავშვის მიმართ, როდესაც პასუხისმგებლობაში ვერ მივსვამ. მაგრამ ნახეთ თუ შეიძლება დავამთავრებთ ამ და ეს ადამიანი, ამ ადამიანს თუ ყავს მზრუნველი, მეურვე, შობელები, კანონიერი წარმომადგენელი, ისინი სამოქალაქო სამართლებრივი პასუხისმგებლობით, ანუ ზიანის ანაზღაურები, პირობითად თუ მოიპარა ტელეფონი, გატეხა ტელეფონი, ჩანთა მოიპარა, რაღაც ისეთი თუ დააშავა, რომელიც ანაზღაურებად შეიძლება, ანუ ზიანის ანაზღაურებად შეიძლება სამოქალაქო სამართლებრივი პასუხისმგებლობით, ის კანონიერი წარმომადგენელი თუ რაღაცა მშობლები თუ მეურვე მზრუნველი ანაზღაურებენ, თო ის პირდაპირ გამორიცხვით რასაკვირველია, ასე მარტივად ვერ გამოძრება, რა თქმა უნდა. მაგრამ ასე კიდე გვაქვს, მაგრამ ასე დანაშაულებებს 10-დან 9 შემთხვევაში ისეთი ადამიანები ჩადიან, რომლებსაც არავინ არ ყავთ საერთოდ, რომლებიც არც კი არიან რეგისტრირებული პირადობის მოწმობაც კი არა, დაბადების მოწმობაც კი არა. წარმოიდგინეთ სამონადა. ну радგან თქვენ ამის უკითხავ თქვენ გესაუბრებით ან ყველა ასე საუბრები საინტერესო საკითხია და არა ან მარტივად რო თქვა არ არსებობენ იურიდიულად არ არსებობენ ეს ადამიანები აქედან გამომდინარე ძალიან რთულია არამც თუ
წარმოიდგინე ანამ თუ გამოძიების ის სამართლებრივი პასუხისმგებლობაში მიცემა და რასა მათი დაჭერა და დაკავება თუ რასე შემდეგ ახლა მათი მოძებნა და მათი არსებობის დადგენაც კი ხო ახიდან გამომდინარე ძალიან რთული სიტუაციაა მიმართულება რაღაც გახსოვთ გახსოვთ არ ვიცი ელექტრონიკში მოხდა ასეთი შემთხვევა რომ ერთი თემი არის რაღაცა არ მინდა რაღაცა ვინმე შეიძლება ახაც ყავდეს იმ ესე იგი იმ ეთნოსის წარმომადგენელი და რაღაც შეურაცხყოფლად მიიღოს ახიდან გამომდინარე და არ ვახსენებ რომელი ეთნოსის წარმომადგენლები არიან ეს ადამიანები ნუ რაღაც ქურდობენ რაღაცა ბევრი ყველა არა რასაგრველი ხა თვითონ ყველას არ ვაყენებ შეურაცხყოფას რაღაცა ზოგიერთი ქურდობს რაღაცა ანუ ძალიან ისეთი მართვადი ჯგუფია რაღაცა ორგანიზებული დანაშაულის სახეა ვს გარკვეულწლა და ახედა გამომდინარე ძალიან ისეთი ადამიანები არიან რომლებსაც რაღაცა უფროსობა ყავს და ისინი ბავშვებს იყენებენ დანაშაულებების ჩასადენად და არც ისე დიდი ხნის წინ ელექტრონიკის მაღაზია გაძარცვეს და უბრალოდ რაღაცა ის მახსოვს როგორ გამოშტერებულები იყურებოდნენ ის ელექტრონიკის ეს თანამშრომლები ვერ დააკავეს ვერავი ვენ ისეს ვერავი პასუხისმგებლობაში იქიდან გამომდინარე რომ ბავშვები იყვნენ თან ისეთი ბავშვები 12 11 13 წლის ძალიან დიდი პრობლემა, ძალიან დიდი პრობლემა. ასეთი ადამიანი, ანუ ჩემ, ესე იგი მეც მინახავს და მეც ანუ დანაშაული არ მომხდა რა, ამ შემთხვევაში მსგავსი საქციელი იყო, თუმცა რეალურად შეიძლება და გარკვეული სახის ზემოქმედება, ესე იგი რაღაც მექანიზმის შემუშავება და განხორციელება, მაგრამ ვერ მოხდება. ძალიან დიდი პრობლემაა ნამდვილად. ხო, რაღაც გამოსასწორებელი თავშესაფარი ან რაღაც უნდა არსებობს. არ არის, არა, არანაირი, არანაირი შესაძლებლობა არა. ფსიქიკა ამ არასრულწლოვან პირებს. კი ბატონო, ძალიან სუსტი ფსიქიკა აქვს და აქედან გამომდინარე, შეუძლებელია რომ გარკვეულწლად ესეთი რაღაც მათი კიდევ ერთხელ გამეორდებ მათი დაზჯა ისეთი სიმკაცე, როგორც პირობითად 40 წლის სრულწლოვნის სრულწლოვანი ადამიანის ხო არ უნდა მოხდეს. რადგან არასრულწლოვნის ფსიქიკა ეს იგი მისი ხასიათი, მისი უნარჩვევები ისევ განვითარების ეტაპზეა. ისევ იმ გზას გადის, ისევ განვითარების გზას გადის, ისევ სწავლის გზას გადის. აქედან გამომდინარე ძალიან გასაფრთხილებელი და ძალიან მეტასაზროვნავია. აქედან გამომდინარე ის დაჭერა თავისთავად არ გულისხმობდი, უბრალოდ წამახალისებელი არ გახდეს მათთვის ეს დაუსჯელობის სინდრომი, მაგას გულისხმობდი მხოლოდ ამხოლოდ და არის ნამდვილად. ძალიან კარგად ისიან რომ დაუსჯელობის ამ მხრივ ვერ დაჟიან და აქედან გამომდინარე ჩადიან ამ ყველაფერს. ნუ ძირითადად ამ მიმართულებით ჩადიან რომ 14 წელს მიუღწეველ ადამიანებს ადენინებენ ამ ყველაფერს და მეორე იმიტომ რომ რეალურად არ არსებობენ ეგეთ ადამიანებს ადენინებენ ამ ყველაფერს იურიდიულად არ არსებობენ ეს ადამიანები ანუ ვერც CS:GO-ს ვერც საჯარო რეს ვერცად ვერ ნახავთ ამ ადამიან პირადობის მოწმობა დაბადების მოწმობა არა აქვს არაფერი არა აქვს აბსოლუტურად აქედან გამომდინარე ძალიან რთულია ასეთი ადამიანების მიმართ განხორციელო რაიმე სახის ღონისძიება, არამც თუ სისხლის სამართლებრივი და არამც თუ რაღაცა ზოგადად სამართლებრივი, არამედ ნებისმიერი სახის. ძალიან რთულია. კარგი ბატონო, რამე კითხვა ხომ არა გვაქვს კიდე? ძალიან საინტერესო საკითხი, პრობლემურიც და ძალიან საინტერესო. კარგი ბატონო, არასრულწლოვანთა მართლმადიდებლების კოდექსი და ბავშვთა უფლებების კოდექსი. ეს ორი კოდექსი, რომელიც იქნა მიღებული 2018 წელს, პირველი არასრულწლოვანთა მართლმადიდებლების კოდექსი და 2015 წელს არასრულწლოვანთა მართლმადიდებლების კოდექსი და 2018 წელს ბავშვის უფლებათა კოდექსი. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ღირებული კოდექსები, იქიდან გამომდინარე, რომ წარმოუდგენლად ხაზი გაესვა ბავშვთა უფლებებს და ასე იგი მოემსახურა ბავშვის ინტერესებს. აქამდე თუ ფაციისკის სამართლის კოდექსი, არასრულწლოვანთა უგასრავად სისხლის სამართლის კოდექსი, ადმინისტრაციული სამართალდამცავთა კოდექსი, ესე იგი სხვადასხვა კოდექსებში თუ კანონებში იყო გაბნეული არასრულწლოვანთა მომწესრიგებელი ნორმები, ახლა უკვე შეიკრიბა და არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში იქნა თავმოყრილი. ბავშვის უფლებათა კოდექსი კი ეს ძირითადად ესეთი უფლებათა უფლებების ხასიათის კოდექსია, რომელიც ძირითადად სარეკომენდაციო ხასიათისა, ვიდრე ესე იგი მაღალდებულებელი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი რასაკვირველია და აქედან გამომდინარე, ესე იგი ეს ორი მნიშვნელოვანი კოდექსი ბავშვთა უფლებების კუთხით კონვენციასთან ერთად, რომელიც არის 1980 წელს მიღებული UNICEF-ის მიერ მოგზენებაზე ჩარი. ეს არის უფლება, ესე იგი ბავშვთა უფლებათა
დამცავი უდიდესი ორგანიზაცია და ჩვენ ესე იგი შეერთებული ვართ ამ ორგანიზაციას და ეს გრატიფიცირებულიც გვაქვს ესე იგი ბავშვთა უფლებათა კონვენცია ეს აქტის და ეს ორგანიზაცია წარმოუდგენლად ბევრ საქმეს აკეთებს. ნუ პირველესად ეს ესე იგი აფრიკაში ესე იგი ბავშვთა შიმშილთან დაკავშირებით, ასე ლათინურ ამერიკაში სიმსიმესთან, ბავშვთა ლეიკემიასთან, ბრძოლასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ კარს აკეთებს და აქედან გამომდინარე ჩვენც გარკვეულწილად ვართ ამ დიდი ოჯახის წევრი. ხო, არასრულუფლებიანი სპეციალიზებული სუბიექტები ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამოდინარე, რომ უბრალო ადამიანი, უბრალო პოლიციას არ აქვს უფლება არასრულუფლიანი დააკავოს ან არასრულუფლიანი გამოკითხოს. გამოკითხვა და დაკითხვა შორის რა განსხვავებაა, ვინ მეტყვის არა? გამოკითხვა ხდება უბრალოდ, ანუ პირდაპირ სასამართლოზე, სასამართლო პროცესზე, ხოლო გამოკითხვა ხდება საგამოძიებო დადასტურებით. ის ჭეშმარიტი დადასტურება, კი ბატონო, ძალიან მიხარია, რომ იცით. გამოკითხვა მხოლოდ საგამოძიებო ორგანოში, ა თუნდაც გამოკითხვა ის ის, როდესაც პირობითად ქუჩაში გამოიკითხები. ამ შემთხვევაში რა, შეიძლება დაინახე. ანუ ესეც გამოკითხვა გარკვეულწილად, შედარებით ლაიტი გამოკითხვა საგამოძიებო ორგანოში წინა გამოკითხვა, ხო? დაკითხვა მხოლოდ და მხოლოდ მოწმე, რომელიც მოწმის უფლებებს და მოვალეობებს იძენს იმ შემთხვევაში, როდესაც მოსამართლე წაუკითხავს იგი მოსამართლე წინაშე ფიც დადებს, ხო? კარგი, სპეციალიზებული ადამიანები, სპეციალიზებული სუბიექტები. ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება არასრულუფლებიანთან მიმართებაში სპეციალიზებული პროკურორი, სპეციალიზებული გამომძიებელი, პოლიციელი, ადვოკატი, სპეციალიზებული მოსამართლე. ან ჩვეულებრივი მოსამართლე პირობითად რაღაცა პეტრე, რომელსაც არ აქვს არასრულუფლებიანთა ესე იგი სპეციალიზაცია, ვერ განიხილავს არასრულუფლების საქმეს, არასრულუფლოვანი ადამიანის საქმეს. პავლე, რომელსაც აქვს პირობითად არასრულუფლებიანთა სპეციალიზაცია, მას შეუძლია განიხილოს. ადვოკატი, რომელსაც აქვს არასრულუფლებიანთა სპეციალიზაცია პლუს, მას შეუძლია აიღოს არასრულუფლებიანთა საქმე. ადვოკატს, რომელსაც არ აქვს სპეციალიზაცია არასრულუფლებიანთა მიმართ, მას არ შეუძლია რომ აიღოს. ანუ ყველას უნდა ანუ ყველას არა, მაგრამ ანუ ვისაც სურს, უნდა აიღოს სპეციალიზაცია ამ მიმართულებით. როგორც წესი პოლიციას, ყველა პოლიციას აქვს სპეციალიზაცია არასრულუფლებიანთა მიმართებაში, მიმართულებით, ხო? უბრალოდ. ამ შემთხვევაში, როდესაც არასრულუფლოვანი იკითხება საგამოძიებო ორგანოში, აუცილებელია ყველა შემთხვევაში, რომ ფსიქოლოგი ესწრებოდეს. აუცილებელია ყველა შემთხვევაში, რომ ადვოკატი ესწრებოდეს და აუცილებელია ყველა შემთხვევაში, ესწრებოდეს კანონიერი წარმომადგენელი. ეს ყველა შემთხვევაში აუცილებელია. ამ შემთხვევაში მინდა საუბარი კიდე განვაგრძოთ იმასთან დაკავშირებით, არასრულუფლოვანი სპეციალიზებული ადგილების შექმნის გზაშეწონილობაზე. სპეციალიზებული დასაკითხი ოთახი და სპეციალიზებული სასამართლო. სპეციალიზებული, ანუ არასრულუფლოვანი სპეციალიზებული სასამართლოს არსებობის გზაშეწონილობაზე მაქვს მე სტატია გამოქვეყნებული. ანუ საუბრობ იმაზე, ნუ რაზე ვსაუბრობ მე, ამაზე წარმოადგენილიც მაქვს ასე იგი შემდეგი სლაიდი და შესაბამისად ამაზე გავეცნობთ რა საკურველია უბრალოდ. რატო მინდა შესაბამისი ადგილი არსებობდეს? თუ არსებობს სპეციალიზებული სუბიექტები, სპეციალიზებული ადამიანები, პიროვნებები, რატომ არ შეიძლება ამ ადამიანებმა, სპეციალიზებულმა ადამიანებმა, რომლებიც სპეციალურ განათლებას ფლობენ არასრულუფლებიანთა მიმართებაში, სპეციალურ ადგილას და სპეციალურ გარემოში, სპეციალიზებულ გარემოში დაკითხონ და განიხილონ არასრულუფლებიანთა საქმეები, ხო? და რა იქნება ამის მიზანი? უპირველესი და ძალიან ჭეშმარიტი მიზანი, რომ სასამართლოს სანდოობა იქნება, ჩვეულებრივი სასამართლოს სტრესული ატმოსფეროზე განრიდება იქნება, არასრულუფლებიანთა კეთილდღეობა იქნება, არასრულუფლებიანთა საუკეთესო ინტერესების დაცვა იქნება, გარეშე საფრთხეებისგან დაცვა იქნება, არასრულუფლებიანთა ფსიქიკური მდგომარეობა, მდგომარეობის დაცვა იქნება და არასრულუფლებიანთა მომავალი ცხოვრების დაცვა იქნება. და რა იგულისხმება, რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? აი წარმოგიდგენიათ ასეთი რაღაცა, უკასავად თუ შეიძლება ვინც არის საუბრებს რომ გათიშოთ თუ რამის თქმა მოგინდებათ, რა საკურველია ბრძანეთ, თუმცა ამ შემთხვევაში რომ სადახმით გათიშოთ თუ შეიძლება. ნახეთ,
მაგალითად არასწორია, მაგრამ რაღაცებულმა ჩაიდნა ხო, რაღაც ხშირად ხედავთ, ხშირად გვესმის ტელევიზიებში ყოველთვის ეს მედია, განსაკუთრებით ქართველი ჟურნალისტები 95% ნუ როგორია, არ მინდა ამაზე საუბარი. აი ესე იგი ისინი უნდა ფარავდნენ ყოველთვის. ესე იგი ამ ადამიანებს არ იდენტიფიკაცია არ უნდა მოხდეს, მაგრამ ყოველთვის იმდენად ესე იგი ვირიბა დაჩენენ, რომ მარტივია მიხვდე, მარტივია მოიპოვო მათი ინფორმაცია. მარტივია, ესე იგი მათი იდენტიფიცირება მოახდინო. შესაბამისად, ამ ყველაფრისგან თავდაცვა რომ მოხდეს, ამ ყველაფრისგან ესე იგი ან ყველაფრის განრიდება რომ მოხდეს, არასრულობების მიმართ და მათი სტრესი და ის ზეწოლა, ზემოქმედება, ნუ შეიძლება არც არის ის და რეალურად დამნაშავე რომ ციხოს ხომ და გაუწყვილოს ის ფსიქიკას და ის ესე იგი მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, მის შესაბამის ესე იგი მგზნობელობას, რომ ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი ზრმაძე ზრუნვა, მათი გაფრთხილება, მათი რესოციალიზაცია და რეაბილიტაცია, მათი გამოსწორება და არა რაღაცა სინკასრი და ხისტი მეთოდები დასჯა. Ну, ყველა ძალიან ასეთი ყველა ჟურნალისტი იმაზე ორიენტირებული, არა დაიცვას ადამიანი, არა დაიცვას მის ინტერესები, არა დაიცვას მისი უფლებები და თავისუფლებები, არამედ დააკეთოს სიუჟეტი. აი ამაზეა საქმე და შესაბამისად ამ ყველაფრისგან რომ დავიცვათ ეს ადამიანები და ამ ყველაფრისგან რომ განვარიდოთ ეს ადამიანები, აქედან გამომდინარე საჭირო იქნება შესაბამისი ადგილი, შესაბამისი დაწესებულება და შესაბამისი გარემო შექმნა, რომელიც ხელს შეუწყობს ამ ადამიანების საუკეთესო ინტერესებისთვის ბრძოლას და საუკეთესო ინტერესების დაცვას სამხრეებისგან თავის არიდებას და შესაბამისად მათი ფსიქიკური მდგომარეობის ესე იგი წარმოუდგენელ დაცვას. ეს არის უშუალოდ ჩემი იდეა და შესაბამისად ძალიან მინდა რომ დახორციელდეს ძალიან ბევრ ადამიანთან, ცადე რომ ესე იგი წარმედგინდა და შესაბამისად მე თქვა რაღაცა კარგი იქნებოდეს, იქნებოდა რაღაცა ცოტა ისე მაღალ თანამდებობის პირებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა ну, რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში ცოტა ისეთი საქმის გაკეთებელი ძალიან ცოტა ყავს. შესაბამისად ვერ არის ისეთი მაღალი სტანდარტის მქონე ადამიანები, რომლებიც მზრუნველობის ხასიათით იქნებიან, რომლებიც ისეთი ხასიათით იქნებიან, როდესაც მათ ისინი დააყენებენ საზოგადოებრივ, სახელმწიფოებრივ და საჯარო ინტერესებს მათ ინტერესებზე მაღლა. ეს იქნება ძალიან კარგი იდეა, როდესაც ამ ყველაფრისგან დაცვა მოხდება. ანუ არ შეიშვება ჟურნალისტები, არ შეიშვება რაღაც ზედმეტი პირები და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ სასამართლოში რაღაც სრულწოვანი საქმე იხილება აქიც, არასრულწოვანი საქმეც, რაღაცა იქ ეს ხედავს, ის ხედავს, რაღაც წარმოუდგენლად მომხალია და წარმოუდგენლად ცუდი სიტუაციაა. აქედან გამომდინარე ძალიან ისეთი არასწორი რაღაც არის, რის შემდგომაც ძალიან ისეთ სულ შედეგებს იღებთ, რომელიც უფრო მეტ ზიანს გვაყენებს, ვიდრე შეიძლება ყოფილიყო დანაშაული. ანუ ჟურნალისტებს ეტერზე რო თქვის წაღან თქვენ მაგაზე მეკითხა ზუსტად, რომ ხა ბოლოს რო იყო 14 წლის გოგო რო დაინიშნა თუ რაღაც მაგაზე იყო სიუჟეტი და თვითონ იმ გოგოს სახე თუ დაფარულია, მხოლოდ ეხო არ ნიშნავს რომ მაგის უფლებები არ ირღვევა, თუ დედამისთან ინტერვიუზე მიწერილია რომ ის მისი დედა, შვილის იდენტიფიცირება, რა პრობლემაა მაშინ? კი ბატონო, ჭესმარი დადასია ნამდვილად, აი რაოდენ ისეთი კრეტინიზმია წარმოიდგინეთ, აი უბრალოდ ან როგორია კიდე იცით ესე იგი ამ იდენტიფიცირებას, ანუ სახეს მალავენ და სახელდაგვარს ამბობენ, ან სახელდაგვარს ამ არ ამბობენ პირობითა გბ და სახეს არ მალავენ. ანუ რაოდენ ისეთი წარმოუდგელი დებილები არიან ეს შემთხვევაში და ის რა სასტიკეს შადიან აბსოლუტ პირდაპირ მნიშვნელობით და შესაბამისად ეს არ არის გაფრთხილება, ეს არის პირდაპირ მნიშვნელობის ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიის დარღვევა, აბსოლუტ პირდაპირ მნიშვნელობით. მაგრამ ნუ მომკითხავი ვინ არისო? ბებია იყო და ჩემ ბებია იყო. მომკითხავი ვინ არის ბებიაო? ჩვენს ქვეყანაში სასია მომკითხავი ვინ არის? არა ვინ არის რეალურად. და აქედან გამომდინარე ეს ძალიან ისეთი საშინელი თემა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხშირად იჩენს თავს და ძალიან ცუდ შედეგსაც გვაძლევს. კარგი ბატონო, არასრულწლოვანი და ბულინგი.
რასნიშნავს ბულინგი და რა არის ბულინგი? ჩაგვრა. პირადად ჩაგვრა ერთი, კიდე რა არის? შეურაცხყოფის მიყენება. შეურაცხყოფის მიყენება, შეურაცხყოფა ძალიან ბევრია. კი ბატონო. ამცირება. ფსიქოლოგიური ზეწოლა. Ну, ფიზიკური შეიძლება. კი ბატონო, ფსიქოლოგიური ზეწოლა, ფიზიკური ზეწოლა, ნამდვილად ასეა. კიდე ჩაგვრა, შეურაცხყოფა, კიდე რა ვთქვით, აბა, ძალადობა, ხო? კიდე რა ვთქვით? დამცირება. არ არის ბულინგი. კი ბატონო, გერებს ავიდა. კარგი, სიტყვიერი ბულინგი, რას ნიშნავს სიტყვიერი ბულინგი? როდის არის სიტყვიერი ბულინგი? შეურაცხყოფის მიყენების დროს, როცა? რო დრაიმეს მივაყენებთ ან კი ბატონო, დავამცირებთ ყველანაირად. ჩაცმულობა ავიღოთ მაგალითად. ჩაცმულობა. კი ბატონო, ფიზიკური ბულინგი, როდესაც უკვე ხელით ეხება ადამიანი, ამ შემთხვევაში ჩაგრელობითი ხასიათი აქვს. ფარული ბულინგი, როდესაც სამწუხაროდ ისეთი ანუ ზურგს უკან დაცინითი ხასიათი აქვს. კიბერბულინგი, რასაც ყველაზე გავრცელებული სამწუხაროდ რომელსაც ძალიან ბევრი ცუდი შედეგი მოხვა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში აქვს ძალიან ისეთი შანტაჟის, მუქარის თვითმყოფობამდე მიყვანის სახე და წარმოუდგენლად ცუდ შედეგს ვიღებს. წარმოუდგენლად ცუდ შედეგს და ძალიან ისეთი ბევრი ახალგაზრდა და ბევრი არასრულწლოვანი შეეწირა ყველაფერს. კონტაქტო ბულინგში რას გულისხმობ, აბა ვინმე თქვის? ზერა. როდესაც არა, როდესაც მაგალითად განარჩევ და გარიყო რაიმე ჭეშმარიტა, ნამდვილად ასე არ სათამაშოდ არ დაუძახეთ, ან რაღაცა საჭმელად არ დაუძახეთ და გარიყული ადამიანი. ჩაცმულობის გამო შეიძლება გააგდონ. კი ბატონო, ასე ნამდვილად ოჯახში ბულიგი რომელიც ასევე ყველაზე გავრცელებულია და ძალიან ცუდია, როდესაც ხშირ შემთხვევაში სერიული მკვლელები, რომლებიც მემუარებს წერენ და შესაბამისად წერენ იმას, თუ რატომ გახდნენ სერიული მკვლელები, წერენ იმას უპირველესად, რომ ოჯახში ამცირებდნენ, ოჯახში შეურაცხყოფდნენ, ოჯახში ძალადობდნენ, ოჯახში ემუქრებოდნენ, ოჯახში აგდებდნენ ასეთ სასტიკ დღეში და აქედან გამომდინარე გახდნენ ასეთი სასტიკები და ასეთი საშინელი ადამიანები. და ასე ოჯახი და რასაკვირველია ქუჩაში, სკოლაში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ბულინგიდან მოდის ეს ყველაფერი, ჩაგვრიდან, ამ დამცირებიდან, დაცინიდან და ასე შემდეგ, რაც ბულინგის ესე იგი გარშემო არის, ხო? აქედან გამომდინარე. ერთი ზამოტებაც მინდა, ანუ ეს ბულინგი ახლა ის იმდენად აქტუალური თემაა, რომ ვერ არჩევენ სხვა რაღაცებისგან და ყველაფერს მიაწერენ ხოლმე ბულინგს, რაც უფრო დიდი უბედურებაა და ბავშვებს იქა უფრო სტრესად. არასწორი ბულინგიც ხში შემთხვევაში ძალიან ისეთი არასწორია ნამდვილად, იქნება გამომდინარე, რომ არის რაღაცა უბრალოდ ხუმრობაც შეიძლება რაღაცა ვიღაცამ ბულინგად შეაფასოს, რომელიც აბსოლუტურად არ იქნება ბულინგი, რაღაცა უბრალოდ თამაშობა და ასე შემდეგ. ანუ ის არის რაღაც ფსევდო დამცველები და ფსევდო უფლება დამცველები, რომლებიც აბსოლუტურად უბრალოდ თავის გამოჩენას ილობენ და შესაბამისად ვერ აკმაყოფილებენ რაღაცა სილობენ თითქოს თავი დაიკვიდონ და მართულებით აბსოლუტურად არასწორი ადამიანები. ოჯახში ბულინგი არის სამწუხაროდ ანუ საკმაოდ ისეთი გავრცელებული და ანუ ყოველთვის ეცადეთ და მოუწოდეთ, ასევე მოუწოდეთ, რომ მოუწოდონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბულინგის სიტუაციებში მიმართონ შესაბამის ამსახურებს, ან სკოლას, დირექციას, ან ადამიანებს, უფროსებს, ან პოლიციას და ასე შემდეგ. იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ბულინგის დროს ყველა ანუ და ჩაგრული შეიძლება ყველაზე დიდი ჩაგრელი აღმოჩნდეს. რეალურად ადამიანი, რომელიც არის ყველაზე დიდი ჩაგრელი, ის ყველაზე დიდად კომპლექსიანი, ანუ ყველაზე დიდი კომპლექსები მას აქვს. შესაბამისად ის ადამიანი, რომელსაც ყველაზე დიდი კომპლექსი აქვს, ყველაზე დიდი დამნაშავე შეიძლება გაიზარდოს. აქედან გამომდინარე, პრევენციის ხასიათი ექნება ამ ყველაფერს და მსგავსი ზრუნველობით ხასიათი რომ გამოიჩინოთ, ეს იქნება შესანიშნავი და ეს იქნება ძალიან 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 კარგი გადადგმული ნაბიჯი, რომ მსგავსი ინიციატივა და მსგავსი ნაბიჯი გადადგათ, როდესაც
მოუწოდებთ ან მოცაც შენიშვნას მისცემთ და ასე შემდეგ. ეს არ იქნება რაღაცა ნუ შეგეშინდებათ ნუ რავითარ შემთხვევაში და ნუც რაღაცა როცა ნუ თავ შეიკავათ იქიდან გამომდინარე რომ ამის მე ვფიქრობ რომ ეს ყველას ვალია მსგავს სიტუაციებში ჩაერთოს და შესაბამისად მაინც მეტნაკლებად მაინც ჩაერთოს და შესაბამისად მიიღოს შესაბამისი ღონისძიებები. კარგი ბატონო, რომელი სამის ერთი კითხვა მაქვს. ბულინგის შემთხვევაში თუ პოლიციას გააგებიებ ან დირექციას შეატყობინებ, რა შეიძლება შეიცვალოს? ანუ ამ შემთხვევაში თუ შესაბამის ღონისძიებებს მიმართავენ, გააჩნია ბულინგის სახეს და ბულინგის ზომას, ოდენობას, დოზას, გააჩნია რა დოზას გულისხმობთ, რა ასე ვთქვათ, რა სახეს გულისხმობთ ბულინგის. შეიძლება რაღაცა სუბიექტური. აი მაგალითად სკოლაში მასწავლებლის მიერ დამცირებული ბავშვების ხმების სხვის თვალწინ, ანუ რა შეიძლება რომ ამ შემთხვევაში მასწავლებლის მიერ თუ განხორციელდა მსგავსი ბულინგი და მასწავლებლის მიერ თუ განხორციელდა მსგავსი ხასიათის დამცირება, მასწავლებელს უნდა გამოეცხადოს საყვედური თუ მსგავსი რამ და ერთი თუ შეიძლება დავამთავრებ და მე შემდგომ ბრძანეთ აუცილებლად. თუ მსგავსი რამ დაანტკისა და შესაბამისად ან მეც მოსწავლე ყოფილვარ და აქედან გავამდინარე, ჩემთვის ეს არ არის ნამდვილად უცხო თემა. თუ მსგავსი რამ ნამდვილად განხორციელ და ამ შემთხვევაში ან მასწავლებლის მიმართ უნდა განხორციელდეს დისციპლინური, ესე იგი დისციპლინური ღონისძიება, ან საყვედური უნდა გამოეცხადოს, ან ხელფასი უნდა დაეგლოს, ან რამე სხვა რას იქნება იმ სკოლას რაღაც წეს შინაგანა წეში ან წესდებაში ხო განხორციელებული და აქედან გამო თუ რაღაც სერიოზული ფაქტია რომელიც რაღაც ცოტა ხნის წინ დაფიქსირდა ხო, რაღაცა გარყვნილი ქმედება დაფიქსირდა ხო ერთ-ერთი მასწავლებლის მიერ, ამ შემთხვევაში ნუ იმ მასშტაბის გაჩერება როგორ შეიძლება საერთოდ როდესაც დანაშაული ჩაიდინა, ეს ხო ბულინგს ცდება. კი ბატონო, ბრძან მე მგონი ეკატერინე თქვენ გიდოდათ, მე მგონი თქმა. დიახ, გამარჯობა კიდევ ერთხელ. კიბერბულინგთან დაკავშირებით მაინტერესებს, რას ვფიქრობთ? მე ზოგადად ჩემთვის ცნობილია სამართლებრივი, ანუ მატერიალური ნაწილი და არსებული კანონმდებლობა რა გვაქვს და როგორ, მაგრამ ახსულების მექანიზმებში ვთვლი და მიმაჩნია და ვთვლი რომ სასწაულებრივ ლეგიტიმურად მიმაჩნია რომ ძალიან გვიჭირს მით უმეტეს არასრულწლოვანთა მიმართებაში, სანამ არ დადგება რაღაც ძალიან ძიმე შედეგი, ვერ ვაღწევთ თუნდაც სამართალდამცავ ორგანოებთან ორგანოებისგან შესაბამის რეაგირებას. და კიბერბულინგი ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, თუმცა ძალიან ჩემი აზრით გვიჭირს რატომღაც ჩვენთან ამის რაღაცნაირად დარეგულირება და როგორ ფიქრობთ რა შეიძლება გაკეთდეს? სად გვიჭირს აგვაკლი, ანუ რატომ ვერ ახერხებენ ობიექტს სწრაფ რეაგირებას სამართალდამცავი ორგანოები? ნახეთ რა არის, სამართალში არის უამრავი დანაშაულია ხო, აქედან გამომდინარე რაღაცა ამის ჩამოთვლას რაღაცა ძალიან ბევრი დრო წაიღებს, ძალიან ბევრი დრო წაიღებს, მაგრამ ორი დანაშაული სახეობა, რომელიც წარმოუდგენლად ესეთი რთული თუ გამოძიებას მოითხოვს შრომატევანს და შესაბამისად სამაოდ დიდროსაც, რაც შემთხვევაში ეზარება ჩვენ სამართალდამცავებს. ეს ერთი, მეორე პროფესიონალიზმის არ ყოფნის, მესამე კვალიფიკაციას არ ყოფნის, მეოთხე და არც საზოგადოებრივი სახელმწიფოებრივი საჯარო ინტერესის ინტერესია. მარტივად ეს არის თაღლითური სქემები, სამხელეო დანაშაულებები, რომელიც სამხელეო დანაშაულები და შესაბამისად კიბერ დანაშაულებები, ნუ სამია, ორი არა, სამია. შემიშალავის წერა. კიბერ დანაშაულებების გამოკვლევა, ნუ ინტერნეტ სივრცეში მომხდარი დანაშაულებების გამოკვლევა და შემდგომ გამოძიება, სისხლის სამართლებრივი დევნის ამოწყება და ასე შემდეგ ძალიან რთულია. პირობითად ეკატერინე, მე პირობითად თქვენს, ესე იგი, თქვენ დაქცი რაღაცა ცუდი რამ გამოაქვეყნე თქვენზე. რაღაც ისეთი რომელიც ბულინგს აკმაყოფილებს, ისეთი რომელიც დანაშაულს აკმაყოფილებს, ანუ კიბერ დანაშაულს აკმაყოფილებს. მე ამაზე უამრავმა ადამიანმა, ესე იგი, აი ეს პოსტი ბევრმა ადამიანმა მომიწონა. პირობითად. ამ შემთხვევაში რა ვქნათ? ხოლმე დავისაჯო? თუ ის ადამიანები, ვინც ეს მომიწონეს, ანუ ისინი თანამონაწილეები არიან? ნახეთ, ან ჯერ ესეთი ეს პრობლემა, მერე მეორე მოძებნის პრობლემა, მერე მესამე, ამ შემთხვევაში არის წარმოუდგენელი ასეთი რთული სირთულესთან ასოცირდება ის კონკრეტული შემთხვევა, რომ წაშლის და შესაბამისად რაღაცა დაფიქსირების და ასე შემდეგ, ანუ მხოლოდ ეს სკრინები და რაღაცები
ამ შემთხვევაში სასამართლო პერსპექტივა ამ ყველაფერს და მტკიცებულების ესეთი ჭეშმარიტობა, ავთენტიკურობა, ხო? და რელევანტურობა და შესაბამისი დაუდა ესეთი დასაშვებობა მტკიცებულების ძალიან რთულია. აქედან გამომდინარე ძალიან სირთულ ბევრ სირთულეებთან და ბევრ გამოწვევებთან არის დაკავშირებული, როგორც გამოძიების ეტაპზე, ასევე სისხლის სამართლებრივ ეტაპზე და ასევე სასამართლო ეტაპზე. მაგრამ სანამ ამ ეტაპზე მივა, როგორც ასეთი, მანამდე არის ის რაღაცები, რაც არაკეთებენ ხშირ შემთხვევაში, რაც არის ძალიან ესეთი დაბალი მორალურობის სტანდარტის, დაბალი პროფესიონალიზმის და დაბალი კვალიფიკაციის მქონე სამართალდამცავი სტრუქტურის ყველა არა, მაგრამ ძალიან ბევრი სამართალდამცავი სტრუქტურის წარმომადგენლების მიერ, რომლებსაც უბრალოდ ეზარებათ. იმიტომ რომ წარმოუდგენლად შრომატევადია ეს სამი ტიპის დანაშაული. რაღაც სხვა ბევრი დანაშაული, სხვა ყველა დანაშაულის შრომატევადია, მაგრამ ეს სამი ტიპის დანაშაული ყველაზე შრომატევადია. ეს არის კიბერ დანაშაული, ესე იგი თაღლითური სქემების დანაშაული და ეს არის სამხელეო დანაშაული. იმიტომ რომ ყველაზე ჭკვიანი დანაშაულები აი ამ დანაშაულში არიან გარეულები, ხო? აქედან გამომდინარე ყველაზე მეტად ეზარებათ, ყველაზე მეტად რაღაც ეზარებათ თუ რაღაც კვალიფიკაცია არ ყოფნით, თუ პროფესიონალიზმი არ ყოფნით, თუ უბრალოდ რაღაც სხვა რაღაც არ ყოფნით ჭალებში უკაცრავად და არ ვიცი, მაგრამ რეალურად არის ერთი მიზანი, რომ ჩვენ არ ყავს ისეთი ძლიერი სისტემა, შინაგან საქმეთა სამინისტროს და საპოლიციო სისტემა, რომელიც ამ მიმართულებით იქნება ძლიერი. Ну ყავს კიბერ უსაფრთხოების სამსახური, თუ სწორად მახსოვს, ასე ქვია ამ სამსახურს, თუ სწორად მახსოვს. შეიძლება რაღაც სხვანაირად ერქვას, მაგრამ ასე მსგავსი სამსახური გვაქვს, რომელიც ამა ასევე უკაცრავად და ერთ ადგილას ფხანია სამსახურია, უკაცრავად ამ სიტყვებისთვის. არაფრის მაქნისი და შესაბამისად აქედან გამომდინარე გვაქვს არხეული ამ მიმართულებით. ამიტომ ნუ გიკვირთ და ნუ ცერტ ნუ გიკვირთ, რომ ასეთი შედეგები გვაქვს სამწუხაროდ. იქიდან გამომდინარე, რომ მსგავსი არასწორი მიმართულება და მსგავსი ესე იგი არაპროფესიონალური, არაპროფესიონალურს თავი დავალე, არაადამიანური, აბსოლუტურად არაადამიანური და აბსოლუტურად დაბიო ბოგანო და შესაბამისად ნაძერული მიდგომა, როდესაც სანამ არ მოიკლავს თავს, სანამ რაღაცა თავ ჩამოხჩვალს არ ნახავენ ან ვენებ გადაჭილს არ ნახავენ, მანამდე არ იწყებენ არაფერს ეს ნაძირლები და იდიოტები. ძალიან გულმკივა უკაცრავად, მაგრამ ძალიან გულმკივა ასე დღეში, როცა ვხედავ ჩემს ქვეყანას ასე უბედურ დღეში. ბოდი ვიხდით ცოტა ესეთი ექსცენტრიულობის ეს. კარგი, ვინმე სამე ხომ არსურს, რომ თქვას ან და ავატოს ან კითხოს ბრძანოს. კარგი ბატონო, ამ შემთხვევაში მე მინდოდა ძალიან ისეთი რომ ვინმეს ემგონი თქვა ასურდა ვიღაცას თუ არ ცდები. ოჯახში ძალადობაზე ვიტყვი თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, ბძანეთ სამნა. ჩვენ შემთხვევაში გაუაზრებლად იქცევიან ხოლმე მშობლები. ესე. და ვერც კი იაზრებენ რომ ბავშვებს ჩაგრავილებს და არიან ისშვილები ბულიგის ხორკლი და თავს იმართლებენ რომ განათლების უფლება არ უნდა შეეზღუდოს ბავშვს და უნდა უზრუნველყონ შვილის განათლება და ამ შემთხვევაში პირიქით უარეს სამეს აკეთებენ იმიტომ რომ ჩაგრავენ და ძალადობის ხორკლები ხდებიან ხოლმე ბავშვები და პრავდება იმითი რომ ისინი უნდა იყვნენ განათლებულები. ხო, ამ შემთხვევაში ნახეთ რომ რაღაცა დიახ გეთახმებით, უბრალოდ ბავშვს უნდა პირობითად ინჟინერია. ოჯახში ეუბნები და არა ინჟინერია, არა სამედიცინო. Ну, აი, ბავშვიც ხათრით თუ რაღაც აბსოლუტურად ხათრით არა ამ შემთხვევაში, მონობით აბარებს სამედიცინოზე და სწავლობს ზალით, რა თქმა უნდა. Ну, შემდგომ როგორი პროფესიონალიც ქიმებიან რაღაცა ფაქტორები. ხო, ну, აი, ძალიან დიდი არ ვიცი რა ფაქტორები, ასე იდიოტური ფაქტორები აბსოლუტურად რა მნიშვნელობა აქვს რა პროფესიის მთავარია, მაგრამ ეს სწორი რეალურად ესე ძალადობა. ძალადობა მხოლოდ ფიზიკური ძალადობა არ არის, მაინც ხელში ჩაგავლო და რაღაცა თავში ჩაგავლო და ასე შემდეგ. ეს ფსიქოლოგიური ძალადობა, ვერბალური ძალადობა, რომელიც ამ შემთხვევაში მე შენ გაიძულებ რომ სხვა არჩევანი
არ კონდეს და ძალობა არ არის, აბარა არის. მან ჩემი აზრით სხვა პუნქტები არის. საქართველოსში ბავშვები 16 წლიდან დაახლოებით 20-25 წლამდეც კი დამოკიდებული არიან მშობლებზე და თავიანთ თანხებზე. ამიტომ თავისით არ შეუძლიათ, ამიტომ არჩევა თავისი პროფესიის. Ну, ევროპაში მაგალითად 16 წლის მერე ბავშვებს შეუძლიათ, უფლება აქვთ გადავიდნენ მარტო საცხოვრებლად, მათ იმუშაონ ოფიციალურად და მაგის თქმა, ამიტომ და წეღანა აღარ თქვი, 16 წლიდან 18 წლამდე ევროპაში შეუძლია ბავშვს იმუშაოს ბანკში, თუ ის სწავლობს, ან გაიაროს მარტო 3-დან 6 თვემდე პრაქტიკა. ანუ შეუძლიათ ამის თქმა. კი ბატონო, გასაგები ამ შემთხვევაში თქვენ ორს ბძანებთ და გარკვეულწლად საქართველოსი 40 წლის დედიკოს ბიჭები ან დედიკოს ბიჭები სხვანაირად არის 40 წლის დედიკოს და მამიკოს ჯიბეს გამოკიდებული ადამიანებიც არიან აქედან გამომდინარე არც ეგარ არის პრობლემა ძალიან ესეთი ადამიანები და შესაბამისად არ არის სწორი და არც მე არ მივესალმები და არავითარ შემთხვევაში ადამიანს რომელიც არაფერს არ აკეთებს ეგეთი ადამიანი უფუნქციოა და შესაბამისად ძალიან დიდ ბოდიში შეიძლება ცუდ რავას ვამბობ, მაგრამ პარაზიტია ამ სამფაროში. და ბოდიში იძახიან საქართველოში არ არის ისეთი შესაფერისი ხელფასი. საქართველოში არ არის ისეთი ხელფასი. ანუ თან მუშაობაც არ ზოგადად, ვინცაც ეზარება. ხო. ხო, კარგი და რატო გონია იმას, ვისაც ეზარება, რომ იმსახურებს კარგ ხელფას? გონიათ. ეგრე გონიათ თავი. არის არც იმას იმსახურებენ, რა ხელფასის არის საქართველოში. კი ბატონო. არის არც იმას იმსახურებენ, იქიდან გამომდინარე, რომ ეგრე გონიათ. და სანამ ეგონებათ და სანამ ეგრე ერთ ადგილას მოიფხანენ და მე საერთეს არ იზამენ და არა თიც არ გაანძრევენ. მანამდე ვიგებით ასე საშინელ დღეში. კი ბატონო. მაგრამ ვიქნებით ასე საშინაო დღეში და ლიბიაკიდან წავიდე ჭალებში ეგ აზროვნებით, როდესაც აი მაგ აზროვნებით, როდესაც ვიქნებით, ვერც უშველით ვერაფერს. იქაც ვერაფერს ვერ გააკეთებენ ზარმაცები. ჭეშმარიტ და დასია უბრალოდ იქ რაღაცა თითქოს იქ რის ვისაც მიდიან ახლა ყველამ ვისით ეს ფერე. კარგი ბატონო. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს რამდენიმე მოკლე წარმოგიდგენთ იქიდან გამომდინარე რომ საკმაოდ ჭალებში პოპულარულია ეს დანაშაულებები და შესაბამისად არასულტონებთან მიმართებაში განსაკუთრებით და ამ შეხება 140-ზე მოხსეს სექსუალური ხასიათი შეხდება 16 წლის ასაკში უხდებოდეს ხეულში მოკლედ ეს არის თუნდაც ნებითაც კი ანუ ნებით არის ეს თორე არ რაღაცა ძალადობი ჩაოლებრივი გაუპატიურება ეს ამაზე არ აქვს არანაირი პრობლემა ეს არის ანუ კანონმა ხაზი გაუსვა იმას რომ ადამიანი რომელიც არის 15 წლის 14 წლის 13 წლის მასთან სქესობრივი კავშირი თუნდაც მისი ნებართვით ხო არის დანაშაული კარგი ახლა მექნება მე თქვენთან კითხვა როგორ ფიქრობთ თქვენ სწორია თუ არა ეს ასე კანონმდებლის ეს არჩევანი რომ 16 წლის ასაკს მიუღწევალთ ან სქესობრივი კავშირი არის დანაშაული მისი ნებით? დიახ, რა თქმა უნდა. კარგი, რატომ არის ამა მითხარით? ანუ რადგანაც შეიძლება 16 წელს მიუღწეველ პირთან ასე ვთქვათ სქესობრივი კავშირის მსურველი რაიმე манипуляციას ახდენდეს, აი მაგათად როგორც ახლახან თავი რომ მოეკლა ქუგულეთში გოგონა როგორც აღმოჩნდა მისი სურვილით იყო, მაგრამ მას ჰქონდა ცოლად მოყვანის იმედი, ასე რომ ვთქვა. ანუ შეიძლება რაღაცის იმედის გამო ან რაიმე ზემოქმედების გამო ჰქონდეს მასთან სქესობრივი კავშირის სურვილი. მისი ორგანიზმი არ არის მზად ამ ყველაფრისთვის და მეტი შანსია ნადრევი ანუ ორსულობის დადგომის. კი ბატონო, ნახეთ, ამ შემთხვევაში ორსულობაც დამონა და ცოტა ესეთი სამედიცინო, რადგან თქვენ შედარებით სამედიცინო, ესე იგი სამედიცინო პროფესიით მიყევით, ხო? ამ მიმართულებით უფრო გავყვეთ და ესე იგი ადამიანი, რომელიც შესაბამისად არ არის მისი სხეული მზად სქესობრივი აქტისთვის, არ არის ისე განვითარებული და არ არის მზადყოფნაში, ხო? შესაბამისად აუცილებელია რომ რაღაცა ეს ყველაფერი იყოს შესაბამის ჩარჩოში და შესაბამისად რეგულირებული ნუ მე მივესალმები ამ ყველაფერს და შესაბამისად ნუ არის ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ყველაფერს არ მიესალმება და შესაბამისად
ვფიქრობთ რომ ადამიანი თუ თანახმა თითქოს თავისუფალნებას უზღუდავსო ანუ თავისუფალნება ხო კონსტიტუციური უფლება ჯერ ეს ერთი მაგრამ საჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლებას კონსტიტუციური უფლება ამ შემთხვევაში დაშთავამისად რაღაც თუ აწონით რაღაც სამართლებრივ რომელი უფრო სამართლებრივი სიკეთის რომელი უფრო მეტი სამართლებრივი სიკეთის მქონე იქნება ჯანმრთელობა და სიცოცხლე თუ თავისუფალნება რაღაც ძალიან მარტივად მიხვდებით იმედი მაქვს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ესეც კარგი 152 მეერთე მუხლი გაყვნილი ხმედება ესეც ძალიან პოპულარული მუხლი და ხშირ შემთხვევაში არასუბლომერთან გამოყენებული ძალადობის გარშე სულწოვნის გარყვნილი ხმედება დამნაშავისთვის წინასწარი შეცნობი 16 წლის ასაკს მიუღწეველი პირის მიმართ. ჩვენ არ გვაქვს გარყვნილი ხმედების დეფინიცია, თუ რა არის გარყვნილი ხმედება. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს გარყვნილი ხმედება? წევის გარშე სექსუალური მოქმედება მის მიმართ უნდაც. ბატონო? ხელში შეღწევის გარეშე უბრალოდ სექსუალური ხმედება გარყვნილი ხმედება მის მიმართ. გარყვნილი ხმედება ეგ უფრო ისეთი იქნება, გაუპოვარტებული სექსუალური ხმედება არა? ძალადობა. ძალადობა. ალა ძალადობის გარეშეო. ნახერა გვიწერია? რას ფიქრობთ, თამ უნდა ეგ უფრო გაუპოვარტებული სექსუალური კავშირი არ იქნება? თუ გარყვნილი ხმედება იქნება? ლება კიდე არა თქვენ მიხარდა შეიძლება მე ასე ფიქრობ. კარგი, ნახეთ ახ შემთხვევაში რაღაცა სექსუალური ფოტოების რაღაცა ჭალებს ნუდების გაგზავნა შეიძლება იყოს გარყვნილი ხმედება. დი ძალიან ცუდად მესმის. ეხა თქვენ რაც თქვით ეგ ნუდების გაგზავნა და ასე შემდეგ 140 მუხლის წინაპირობა და შეიძლება ჩაითვალოს თქო. 140 მუხლის? დიახ, 140 მუხლის წინაპირობა ჩაითვალოს. აჰა, კარგი. ვირტუალური სექსი თუ შეიძლება იყოს გარყვნილი ხმედება? დიახ. დიახ. ყველადი ასე ფიქრობთ? ნუ საპირისპირო მედია, ასა, წინააღმდეგობა არ გაქვთ? ну არის ასა სხვადასხვაობა ამ შემთხვევაში რა საკურველია იქიდან გამომდინარე რომ ესეც ну თავისუფალნების გამომხატველობა ესეც გარკვეულა მაგრამ ამ შემთხვევაში რადგან ეს ეხება 16 წელს მიუღწევალ პირს რადგან ну შედარებით განსაკუთრებულ არასუფლობას 18 წელსაც არა ხო 16 წელს მიუღწევალ მე ესეც რაღაცა მათ მზრუნველობას და მათ ესეთი გაფრთხილებას მემხრობა აქედან გამომდინარე არის გამართლებული. კარგი, ძალადობა და ოჯახში ძალადობა. თან ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ დაავადებელი გარემოება არასუბოათა მიმართ და არასუბოათა დასწრებით. ანუ ძალადობა, რომელიც არის არასუბოვნის მიმართულებით ჩადედილი არის დაავადებელი გარემოებებით შეფარგული და არასუბოვნის დასწრებით თუ პირობითად ოჯახში ძალადობა მიმდინარეობს ისე რომ შვილები უყურებენ, ეს არის დაავადებელი გარემოება. კარგი, ახლა მითხრობთ ერთი კაზუსი წარმოგიდგინოთ, საკმაოდ საინტერესო და ნუ საკითხი უბრალოდ კაზუსიც არა. რომელზეც მინდა რომ თქვენი მსჯელოთ მაქსიმალურად, კარგი? და მინდა რომ მაქსიმალურად ესე იგი არგუმენტები წარმოგიდგინოთ. ეს არის ოჯახის სკოლის უფლება. ჩვეულებრივად ხედავთ სულაც ანუ ჩვეულებრივი ანუ ტრადიციული და არატრადიციული მაგრამ ესეც არასორანი მიმაჩნია ცოტა ან გეი ქორწინება და ესეთი ჰეტეროსექსუალები და ჰომოსექსუალები ფიქრობთ ანუ სამი მიმართულება აქვს ერთკესიანთა ქორწინება დაუშვათ ერთკესიანთა ქორწინება არ დაუშვათ ერთკესიანთა ქორწინება დაუშვათ და შვილად ყოლაც დაუშვათ თქვენ რომელ ესე იგი რომელ ხარეს ხართ და რატომ რაც თავარია მაგალითად ერთკესიანთა ქორწინება დაუშვათ მარტო ამას ვეთან. კარგი, ერთკესიანთა ქორწინება დაუშვათ, მხოლოდ ეთანხმებით ამას და არ ეთანხმებით შვილად აყვანას? დიახ. რატომ არ ეთანხმებით? ფიქრობ, რომ ბავშვზე ეს ზემოქმედებას იქონიებს. რაზე ფსიქოლოგიურს, რაზე ფსიქოლოგიურს? ანუ, როდესაც ბავშვი არ გაარკვევს
დედა რომელია мама რომელია და ორივე რომ мама იქნება დედა რო არის ყოლვა პირიქით ამ შემთხვევაში როდესაც ის სხვა ბავშვებში უბრალოდ ნორმალურ ოჯახს წარმოადგენენ სხვა ბავშვებში აღძლები იქნებიან შეიძლება დედა мамასთან ეს ბავშვი რო იქნება ან დედებთან აღძლი და ან მამებთან ამ შემთხვევაში შეიძლება ბულინგი მსხვერპლიც გახდეს და ფსიქოლოგიური ზეწოლაც მიიღოს კარგი ანუ რა მოდით ახლა მინდა რომ თქვენ ჩაერთოთ მაქსიმალურად და თქვენ წარუდგინოთ მაქსიმალურად თუ კონტრარგუმენტი იქნება საჭირო თქვენს მეგობარს და შესაბამისად თქვენ ისაუბროთ თქოთ მეგობრებო ისმენ ისმენ მეგობრებო ქორწინების უფლება თუ ექნებათ მაშინ შვილის სკოლის უფლებაც უნდა ქონდეთ ალბათ კარგი, აბა კიდე. კიდევ ალბათ მათი უფლება და შვილის საკმანა უკვე ეს ათზე გადადის უკვე შვილს. ჩემი ასეთ როგორ ну, ყველა აქვს უფლება, ხო? Ну, ეს კონკრეტულია. მაგრამ თუ ოფიციალური კანონი არის, სად იგულისხმობს რომ მაგალითად არ გვაქვს ჯერჯერობით არ გვაქვს ერთ სქესიათან ქორწინებასთან დაკავშირებით. მაგრამ თუ ფიქრობთ რომ ერთკესიათა ქორწინება უნდა დაუშვათ კანონით, ან დღევანდელი საქართველოს კონსტიტუცია მიუთითებს იმას, რომ ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის ესე იგი ნებელობითი კავშირი, ასევე მიუთითებს სამოქალაქო კოდექსის, საქართველოს სამოქალაქო სამართლის კოდექსი. და ფიქრობთ თუ არა იმას, რომ ესე იგი კაცი ანუ კაცის და კაცის ქორწინებაც შეიძლება რომ დაშვებულიქნას ან ქალისა და ქალის. აბა რატომ ფიქრობთ ასე მითხარით თუ შეიძლება? ასე პირდაპირ არა. ხო, მითხარ რატომ? არ ვეთანხმები, ან რატომ ჯერ? არანორმალურია ეს. კი ბატონო. ხო, მაგრამ ეს მათი უფლება თქვენ ვერ აუზგუდავთ, ვერ შეუზგუდავთ. არა, მაგას არ ვამბობ, რომ შეუზგუდავთ რაღაც, უბრალოდ თვლი რომ არ უნდა იყოს. ხო, მაგრამ კანონი როცა არ იქნება, შესაბამისად ეზღუდება. კი, ეხა ხომ არ არის კანონი. ხო, და ანუ ეზღუდება და რომ დამტკიცდეს და კანონდებულობაში რომ შევიდეს, ფიქრობ რომ ეს მისაღებია, მაგრამ შვილის აყვანა არა. ну ეგ უკვე თავშინება არო ფიქრობ ეს უბრალოდ როდესაც ბავშვს აიყვან ჯერთა იმ ბავშვ ჩამოყალიბებული აზრი არ აქვს და როგორც ბახსენე ამ ბავშვ შეიძლება განხორციელდეს ფსიქოლოგიური ზეწოლა და ბულინგი და ეს თვითონ ბავშვზე იმოქმედებს ცუდად კი მაგაში გეთანხმები მაგრამ მაინც არანაირი ქცევა არის ქალის და კაცის და კაცის ქორწილი ქალის და ქალის ქორწილი ну ეს ჩვენთვის ხო მაგრამ მათთვის საგანგებია ჩვენთვისაც როგორც ადამიანის ძირითადი უფლებებიდან და თავისუფლებებიდან და თუ ვიმსჯელებთ აი ამ სამართლებრივ ჭრილში შეუზღუდო ადამიანებს თვითონ არჩიონ საკუთარი ასე ვთქვათ პარტნიორი და მათზე ან იქორწინონ ან არ იქორწინონ უკვე არასწორია თუ ჩვენ ამბობთ რომ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო და თითოეულ ადამიანს ვაძლევთ თავისუფალ ნებას გარკანონ საკუთარი პირადი ცხოვრება მაშინ ეს ჩანაწერი ჩემი აზრით უკვე უპირისპირდება ჩვენს ასე ვთქვათ აი ამ ღირებულებებს თუმცა აქ შემოდის ტრადიციული მენტალიტეტი, კულტურის ასპექტები და ამითი ვამართლებთ ამ ჩანაწერს სამოქალაქო კოდექსში. ჩემი აზრით, ანუ თუ ვართ დემოკრატიისკენ მიმავალი ქვეყანა და დემოკრატია არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ, უბრალოდ ეს არის ის მომენტი, რომ ყველა ადამიანს აქვს საკუთარი არჩევანის უფლება, რაც რეალურად ჩვენ თვითონ გვიწერია საკუთარ რელიგიაში და მე ჩემს ცხოვრებაში რას და როგორ გავაკეთებ რა არჩევანს, აი ეს უკვე ჩემი თავისუფალი ნება არის, სანამ არ შევზღუდა ვიღაცის უფლებებს და არ დავარღვევ კანონს. შესაბამისად ჩემი აზრით არ უნდა იყოს გავში შეზღუდვები და თუ ვინმე რაიმე კონკრეტული არ მოსწონს, შევძლო თავის ცხოვრებაში არ გააკეთოს, თუმცა სხვას მიუთითებს ეს როგორ მოიქცეს ეს უკვე გონია რომ სხვის ცხოვრებაში შეჭრა. კი ბატონო, და ამასთანავე სახელმწიფო ნაკლებად დაერეოდეს პირდაპირა ცხოვრებაში თითოეული ადამიანი არის დამოუკიდებელი თავისუფალი და ის თვითონვე წყვეტს თუ რა არის მისთვის კარგი და რა არა. ამიტომ სექსუალურ უმცირესობათა წარმომადგენლებს უნდა მიეცეთ უფლება დაქორწინდნენ. მეც ასე ვფიქრობ. თუ მაგ ფსიქოლოგიით მიდივართ, მაშინ ისიც უნდა დაიშვას რომ ერთმა მამაკაცმა სამი ძული მოიყვანოს და ყავდეს სახლში. ეგ
ანუ რა რატომ უნდა დაიშვას ეგ მრავალხოლიანი? აი ეს უბრალოდ სრულიად აბსურდია. ეგ მონოპოლია რაღაცა. დაიჟღერა უკვე ამ რომ ეს მისი ნებაა რომ ყავდეს მამაკაცი როგორც მეწყვილე და მაშინ ჩემი ნება იქნება რომ ყავდეს ორი წული თვისინის თანახმა იქნება. აქ საუბარია ერთ მეწყვილეზე და არა სამ და ხუთ მეწყვილეზე. მე სხვა რაღაცას არა, მოდი ეს სხვა საკითხია. საკითხი არის. უბრალოდ ყველა ადამიანს აქვს თავის საკუთარი უფლება და ვისაც თანაცხოვრება. ხანუ ახლა არის მის. ძალიან ცუდად ისმის თუ შეიძლება იქნება. არის მის. ცუდად ისმის. არა. არა. და ასევე ამასთანავე დავამატებ იმ ფაქტს, რომ ანუ ჩემი აზრით საქართველოში საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 1106 მუხლი, ანუ აშკარა დისკრიმინაციულია სქესობრივ უმცირესობათა უფლებების დაცვის მხრივ და ეს მუხლი მათ ართმევს უფლებას დაქორწინდნენ, რადგან იმპერატიულად ითხოვს კანონი, რომ ქორწინების რეგისტრაციისთვის ქორწინების მონაწილე მხარეები აუცილებლად უნდა იყვნენ ქალი და მამაკაც. მეც ვფიქრობ, რომ დისკრიმინაციულია. უპირველესი, რაც ნებისმიერ კანონს, ამ შემთხვევაში გულისხმობ უმაღლესი იურიდიული ძალის მქონე კანონს, კონსტიტუციას, იქიდან გამოდიან პრეამბულა, რაც გვაქვს წინ საერთი ამერიკული ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციას, რასაც აქვს ამერიკა, ამერიკის ერთ-ერთი ამერიკის შეერთებული შტატებმა მოიგონა ეს ყველაფერი. შესაბამისად საქართველოსაც და სხვა ქვეყნებსაც ყველა ადამიანს აქვს უფლება მიისწრაფოდეს ბენიერებისაკენ. ეს დაწერა ტომას ჯეფერსონმა და ყველა ქვეყანა ამას ითვალისწინებს პირდაპირ თუ ვიდება. თქვენ შესაბამისად უნდა განსაზღვროთ რა არის ბედნიერება, თქვენ უნდა განსაზღვროთ რა არის თავისუფლება, თქვენ უნდა განსაზღვროთ რა არის ქორწინება. ანუ სამი ღირებულება, სამი საკითხი, სამი ნიშანი, როგორც გნებავთ, ისე დავარქვათ. ბედნიერება, ესე იგი თავისუფლება და ქორწინება. ანუ განსაზღვროთ ეს ყველაფერი და შესაბამისად ვისაუბროთ იმას იმ ყველაფერზე, რას დავასკვნით. არის თუ არა დისკრიმინაციული ის, რომ ქალი და მამაკაცი არის მხოლოდ და მხოლოდ ქორწინებით შეფარგული კონსტიტუციით და სამოქალაქო სამართლის კოდექსით. და კონვენცია და დეკლარაცია, რომელიც არის 58 და 50 წელს მიღებული, 1958-1950 წელს მიღებული, მან არ აღწერია ქალი და კაციო. არავითარ შემთხვევაში არ წერია. მან დაწერია პირთანებით. მხოლოდ და მხოლოდ პირთანებით, პირებში იგულისხმება კაცი და კაციის, ქალი და ქალის, ქალი და კაციის, კაცი და ქალის. ვინც გინდა? შესაბამისად, ესაბამება თუ არა, ჯერ ასეთი კითხვა დავსვათ, ნახეთ. კონსტიტუციაში ვიწერია ჩვენ. ეს კონსტიტუცია ესაბამება საერთაშორისო ხელშეკრულებებს და აქტებს, რომელიც არის რატიფიცირებული, ხო? ესაბამება თუ არა დეკლარაციას, საყოველთაო დეკლარაციას, ყველაზე, ესე იგი უდიდეს აქტს, უდიდეს სარეკომენდაციო აქტს. ესაბამება? არა, იმიტომ რომ კონსტიტუციაში პირდაპირ არის გაწერილი, რომ ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის კავშირი და არა პირთა. რა საკურველია, კი ბატონო, არა, იქ არ არის დაკონკრეტებული, დეკლარაციაში არ აგვაქვს ჩვენ დაკონკრეტებული ქალის და კაცისო, ან კაცის და კაცისო, ასე შემდეგ. ანუ ეს ადამიანებიც არიან ჩვეულებრივი საზოგადოების წევრები და ნუ არაფრით არ განსხვავდებიან სხვებისგან. ანუ როგორც ვიზუალურად, ასევე შინაგანაცაც. ანუ ადამიანთან ხოლო ადამიანთა ნაწილის მტრული დამოკიდებულება და მათ ანუ მათ წინააღმდეგ ეს გამოსვლები და ასე შემდეგ დამსახურება, ანუ ინფორმაციის ნაკლებობის და ჩვენს ქვეყანაში კიდე ინფორმაციის ნაკლებობის კი რა, ანუ ინფორმაცია საერთოდ არა. ა მეგობრებო, ერთი რამ არის რა, ჩვენ შეიძლება და შეიძლება კი არა აუცილებლად უნდა გქონდეს განსხვავებული და ეს პლურალისტური აზროვნება, ხო? იმიტომ რომ რეალურად განსხვავებული აზროვნება წარმოქმნის მრავალფეროვნებას, მრავალფეროვნებაში სამამისად საინტერესოს ქმნის და საინტერესო თუ არ არის სამყარო, არ ღირს სამყაროში ცხოვრება, ხო? მაგრამ ჩვენ თუ უწოდებთ რაღაცა ჰომოსექსუალებს ავადმყოფებს, ჩვენ თუ უწოდებთ მათ მარაზმატულებს, რაღაცა ნამუსოებს, რაღაცა ეს იქნება არა განსხვავებული აზრი, არამედ ეს თავად იქნება ავადმყოფობა. კარგი, ეს იმა ჰომოფობია, წმინდა ჰომოფობია.
მე არ გთხოვთ იმას რომ რაღაცა განსხვავ არა თქვენ და მიემხროთ თქვენ არ ემხრობით ერთგესიანთა გორდანს კი ბატონო არ ემხრობით თქვენი რელიგიური თქვენი ესე იგი მსოფლმხედველობით თქვენი კულტურული ქვენაგზნობებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როგორც გინდათ კი ბატონო მაგრამ არ უნდა ვუწოდოთ ამ ადამიანებს საკუთარი ორიენტაციის საკუთარი ნიშნის მიხედვით ავატყოფები და ასე, იმიტომ რომ გაიჟღერა, მე გავიგონე. და ავიც თქვენს გაიგონეთ ალბათ. გაიჟღერა ავადმყოფიო გავიგონე მე. აქეთან გამომდინარე ეს, რა ვიცი, გაითვალისწინეთ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ეს ჩემი ესეთ მეგობრული რჩევა იქნება, როგორც თქვენი რა ვიცი მეგობარი, რა შემდგომში შეიძლება ასა კოლეგა, ესე იგი თანამშრომელი და ასე შემდეგ შეიძლება, ხო? აქეთან გამომდინარე ურთიერთ პატივისცემა რეალურად კარგი მე განსაზღვროთ ვიღაცა მახსენდა კიდე ქართული ტრადიციები ხო თუ არსები რა არის ქართული ტრადიციები ჯერ ესეთი ის 30 წლიდან ესე იგი 30 წელი რა ზამთრობა ეს ქართული ტრადიციები და მენტალიტეტი არა ეს ღრუზინული მენტალიტეტი კი ზუსტად ეს მინდოდა რომ მეთქვა ეს 30 წელი რაც გამოვიარეთ ეს დამოუკიდებლობა რაც მოიპოვეთ მაგიდან ეს ტრადიცია, ის 50 წლიანი ტრადიცია, მანამდე მეფის რუსეთის ტრადიცია თუ რა ტრადიცია. რეალურად ქართული ტრადიცია არის პატივისცემაზე, ღირსებაზე, ქალისადმი პატივისცემაზე და ტოლერანტიზმზე დაფუძნებული. სამ უდიდეს ღირებულებაზე დაფუძნებული და შესაბამისად რომელია ცუდი ჯერ ეს ერთი? არც ერთი არ არის ცუდი. აქედან გამომდინარე წარმოუდგენელია რომ რაღაცა აბსოლუტურად ქართულ მენტალიტეტს და ქართულ აღზრდას ეს არის გრუზინული როგორც თქვენმა მეგობარმა ახსენა სწორად ბზანა აბსოლუტურად გრუზინული და ის საბჭოთა განადგურებული აზროვნების როგორც საბჭოთა მოქალაქე საბჭოთა კავშირი საბჭოთა მოქალაქეს განსაზღვრავდა იმას როგორ შეეჭრათ მა რა უნდა ჩაეცვა რა უნდა ეჭამა სად უნდა წასულიყო? ანუ ყველაფერს ეულ სხვა არჩევას, არ უტოვ განსხვავებულობას, არ უტოვებდა. განსხვავებული არ უნდა ყოფილიყო. 1984. ეს მარიტა ბატონო, ძალიან მაგარი ცხოველების ფერმა ჯორჯ ორველი საერთოდ გენიალურია და ტომა ანუ ჯოისი უფრო მიყვარს როგორც ასე, თუმცა ორველი საერთოდ ისეთი ძალიან ისეთი გამორჩეულია აბსოლუტურად. ანუ თუ ორველი გიყვართ ჯოისის ესე იგი ულისე წაიკითხეთ აუცილებლად. იქიდან გამომდინარე რომ მოგხიბლავთ ჭეშმარიტად. და შესაბამისად, როცა არ უტოვებდა არ შე ანუ განსხვავებულობას გადაგაჩვევია. ანუ მრავალფეროვნება არა გაქვს, მრავალფეროვნება კი არა, ერთფეროვნება, ორფეროვნებაც არა გაქვს. ერთფეროვნება გაქვს. ტელევიზორიც ერთფეროვანი იყო. ყველაფერი ერთფეროვანი იყო. შესაბამისად, აი ასეთი ხალხი, აი გავინადგურა და ვეცადოთ რომ გავუგოთ იმ ადამიანებს. ძალიან ცუდია, მაგრამ უნდა გავუგოთ, იმიტომ რომ ისინი ასე აღიზარდნენ, რა ვქნათ. ასეთი მეთოდით რომ საბჭო ხალხს ხო, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ახალთაობასაც ზუსტად იგივენაირად ცდიან, იგივე წესებით. ზუსტად ეს მინდოდა რომ მეთქვა. ზუსტად, ან თქვენ ბრძანეთ თუ არ ცდები, ხო? დიახ. ზუსტად, აი ეს მინდოდა რომ მეთქვა, რომ ახალთაობასაც ასე ზრდიან. Ну, მე რაცა ძალიან ისეთი ფართო მასშტაბიანად და აბსოლუტურად ყალაბობებით ვისა უმცირესობათა უფლებებს, შესაბამისად ძალიან ხშირად დამიცავ სასამართლოში და არა მარტო სასამართლოში და ძალიან ბევრჯერ ბულინგის მსხვერპლი ყოფილვარ, არა ჩემზე უმცროსებისგან, ჩემზე უმცროსე იმისგან, ისეთებისგან, ვინც რა ვიცი, მომავალი თაობაა და ან ჩემი თაობაა, მომავალი თაობა და შესაბამისად ვინც უნდა ჩაიბაროს ქვეყანა რაღაცა თანამდებობები თუ რაღაც საქმეები თუ ასე შემდეგ, ანუ რატომ არასწორი არავითარ შემთხვევაში, ანუ განასხვავო ადამიანი იმის გამო რომ სხვა რელიგიის მქონეა, იმის გამო რომ სხვა სქესის მქონეა, იმის გამო რომ სხვა ორიენტაციის მქონეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის იმდენად წარმოუდგენელი სუნდაბლობა, რომ არ წარმოუდგენელი არა, მინუსებში გადადის აბსოლუტურად. ეს არის საშინელება, შესაბამისად ეს ადამიანები იმსახურებენ იმ ბედნიერებას, რა ბედნიერებასაც სხვა ადამიანი, ანუ ჰეტეროსექსუალები. ხო? იქნება ეს ქორწინებით, თუ იქნება ეს შვილადაყვანით და თუ თქვენ ამბობთ იმას, რომ
ბულინგის კი იქნება აუცილებლად იქნება და გაურმაგებული თუ გასამაგებული მეთოდით იქნება. კი ბატონო იქნება, მაგრამ თუ არ შევიცვალეთ, არც არაზროს არ შევიცვლებით. თუ არ შევიცვალეთ, არც არაზროს არ შეიცვლება. აქედან გამომდინარე, უნდა მოხდეს ეს ყველაფერი აუცილებლად და ავადმყოფები არ არიან ეგენი. დამიჯერეთ, არ არიან არაზდროს. კარგით, ან თქვენ გნებავდათ რაღაცის თქმა? დიახ, მე მინდოდა ელემენტარული ფემინიზმის განმარტება იციია არასწორად დღევანდელმა თაობამაც კი. იმიტომ რომ იმ არასწორმა ადამიანებმა, რომლებიც ეს განმარტება წაიყვანეს ძალიან ცუდად და ცუდი ინტერპრეტაცია მისცეს, ეს გადმოეცათ ამათაც და ეს განიხილება ისე, რომ თითქოს ეს არის კაცმოძულე. სინამდვილეში ხო სხვა რაღაცის გამო შეიქმნა. დღემდე ეს რატომ არის ესეთი რავი განთქმული, რომ ფემინისტ უჭერ მხარს და შენ ხარ ან რა ვიცი მეგობარი ყავს, უბრალოდ კაცმოძულე ხარ. ხო, კარგი, ერთი რაღაცა შემიძლია კითხოთ. ფემინიზმი შეიძლება კაცის იყოს? თავისთავად. როგორია? ფემინიზმი შეიძლება კაცის იყოს და აბსოლუტურად ფემინისტური დამოკიდებულებები მეც მაქვს. ჯერ ეს ერთი აბსოლუტურად გიждდებით ინათი წერეთელზე და რაღაც წარმოუდგენელი სიმპათიები მაქვს ამ ადამიანზე, უდიდესი ქართველი იურისტია, პირველი საბჭოთა კავშირში პირველი პროფესორი ქალი იურისტი იყო ქართველი. წარმოიდგინეთ, და საბჭოთა კავშირი იყო იმ დროს ნახევარი ევრაზია, ხო? შესაბამისად, ქართველებს წარმოუდგენლად დიდი ისტორია აქვს გენდერული თანასწორობის, ნუ იმ დროისათვის მოგხსენებათ ევროპაში არა და ამერიკაში. ну америкаში მოდი არ გვინდა ევროპაში, ხო? როცა განათლებისთვის იბრძოდნენ ჩვენთან პროფესორი ქალები, ასწავლიდნენ და ლექციებს კითხულობდნენ, როცა არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად იბრძოდნენ ჩვენთან დეპუტატები იყვნენ ქალები და შესაბამისად ამ მიმართულები ძალიან დიდი ისტორია გქონდა. უბრალოდ აი 70-იანმა წელმა წარმოუდგენლად გაგვინადგურა და მიწასთან გამისწორა. როგორც აზროვნება, შეგნება და რაც თავარია წაგვართვა გენოფონდი, აი წარმოუდგენლად საოცარი ადამიანი ტიციან დავიდე, პავლე იაშვილი, ასან რუახმეტელი, ვისაც უნდა განევითარებინა და კიდე ბევრი ხო სხვა, ვისაც უნდა განევითარებინა საზოგადოება და ქართველობა. აი თვით გამორკვევა და შესაბამისად ეს ერუდიცია და ინტელექტი აი ეს უნდა მოეტანა ჩვენამდე. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა ეს არ დაივიწყო და გძულდეს, აბსოლუტურად გძულდეს საბჭოთა კავშირი. ზუს მძაგს და ვერ ვიტან. სტალინსაც და ასე შემდეგ. მაგისი ქუჩა არ უნდა იყოს საქართველოში და მაგისი ხსენებაც არ უნდა იყოს. ეკატერინე გისმენთ. ზოგადად ფემინიზმზე საუბრობდით და ძალიან იშვიათია ხოლმე იცოდნენ, რომ ზოგადად როგორც ყველა მიმცხა მიმდინარეობას ფემინისტად აქვს თავისი რადიკალ ფემინისტური შეხედულებები, კლასიკური ფემინისტური შეხედულებები და ზოგადად დეფინიციაც ძალიან იშვიათია, რომ იცოდნენ რა არის. ეს არის თანაბარ უფლებიანობა, პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური უფლებების თანაბარი წვდომა, სექს, ანუ სხვადასხვა ნიშნობა არ აქვს, ანუ განჩევა წესისა. ამას იმიტომ ვადეფინიცირებ ახლა, რომ იყო ისტორიას ახსოვს და ასევე მეცნიერებას რადიკალ ფემინისტები, რომლებიც სხვანაირად ხედავდნენ ასე ვთქვათ ფემინისტურ იდეას, ისევე როგორც არიან სხვა ნებისმიერი იდეის ქვეშ გაერთიანებული რადიკალები. მაგრამ ეს თავისთავად არნიშნავს იმას, რომ ფემინიზმი თავისი ბუნებრივთან არსით არის ან ცუდი ან ნეგატიური ასპექტის მატარებელი. უბრალოდ ჩვენთან ძალიან იშვიათია ნებისმიერი რამე, რაც არ ხდება ბულინგის და დაცინვის და ცინიზმის ასე ვთქვათ ობიექტი. რაც არ უნდა იყოს ეს ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი ფორმა ან ნებისმიერი ადამიანი თუნდაც და საწაღმის წინ ასევე იყო საუბარი იმაზე და არაერთხელ გამიგონია არგუმენტი შულა და ყანასთან მიმართებაში უცხოების თემაში და ამობენ ხოლმე არგუმენტს, რომ გახდებიან ბულინგის მსხვერპლად. ცოტა ამბიციური ნათქვამია ქვეყანაში, სადაც წელიწადში 300,000-ზე მეტი შემაკავებელი ორდერი გამოდის და ოჯახში ძალადობა ნომერ პირველი დანაშაულია და 126-ე პრიმა მუხლით ყოველი მეორე кейსი იძებნება ჩვენი ემის გვერდზე. შესაბამისად, მგონია, რომ ბულინგი ეს რაღაცა ყოველდღიურობაა ჩვენი ცხოვრების და მგონი ესეთ რამეა, რაზეც არც უნდა ვაპელირებდეთ, ხაი.
ანუ ერთ დავამატებ რა ჩვენი ქვეყანა ჩვენი ქვეყანა როცა მივა მაგდონემდე რო ეს ერთ ქესიანთა ქორწინება დაუხვან იმედი მექნება და დარწმუნებული ვარ რომ იმდენად იქნება განვითარებული ხალხი რომ ეს ბულინგი აღარ იქნება მასეთ ბავშვებზე რა ესეთი რაღაც ამერიკაში არიან და ის ბავშვები არ ხდებიან და ჩვეულებრივი რაღაცა მაგათთვის და ჩვენთვისაც ალბათ ჩვეულებრივი გახდება ეს უბრალოდ ჩვენი მენტალობიდან ძალიან გაჟღენჩილი აქვს ზოგს უკვე ძარ და ვერ გამოდიან თორე სხვა ქვეყნებში ეს ჩვეულებრივი მისაღებია მოდ მენტალობას ნუ დავაბრალებთ იქიდან გამომდინარე რომ მენტალობა ახალ განსა ესეთი ცოტა შეურაცხყოფას მივაყენებთ ჩვენს ეროვნულობას და შესაბამისად ჩვენს ქართველობას და თვით გამორკვევას. ანუ მენტალობა ოღონ სხვანაირი მენტალობის, ის საბჭოური მენტალობა, ის ერთფეროვნული და შესაბამისად აბსოლუტურად რადიკალური კომუნისტური ბოლშევიზმის, სტალინისტური და ნაძრული მდაბიური დამპლური აბსოლუტურად გახრწნილი მენტალობა. კი ბატონო, ეს ნამდვილად. მაგრამ არა ქართველური მენტალობა, რომელიც არის ღირსებაზე, ქალის პატივისცემაზე და ტოლერანტიზმზე დაფუძნებული. ეს არის ქართული მენტალობა და არა ის, რაც შეიძლება ვიღაცამ გრუზინულ მენტალობად შეაფასოს. ამ შემთხვევაში და თითქმის აი ლინდამ დაგვიწერა, რომ 2180 წლამდე ლა ჰომოსექსუალები ავადმყოფებად ითვლებოდნენ. კი, ზუსტად ასეა და წარმოიდგინეთ თქვენ ინგლისში, ბრიტანეთში, საფრანგეთში წარმოუდგენელ საშინელი მეთოდებით კურნალობდნენ, რომლებიც ერთადაც სუიციდი დამთავრდნენ სიცოცხლეს, ნუ საბჭოთა კავშირში როგორც ამთავრდნენ ძალიან მარტივი მისახვედრია, აბსოლუტურად ან დახურება ან რაღაცა გადასახლება ან ციხე და ასე შემდეგ. ჰიტლერი პირდაპირ მნიშვნელობით ხოცავდა. შესაბამისად, ნუ აი წარმოუდგენელია მსგავსად, რომ ამ ადამიანებს მოგცეთ რაღაც იმდენად, ანუ რეალურად რაღაცა განსაკუთრებული უფლების დაცვა, რაღაცა ვიღაცები ამობენ, რომ რა სჭირდება ამ ადამიანს განსაკუთრებული ყველა ადამიანის უფლება დავიცვათ. ანუ არ არის ასეთი ისეთ მოსაზრება, რომ ყველა ადამიანი ქალის უფლებები, რატომ აი ზამაინს ქალის, რატომ აი ზამაინს ბავშვის, რატომ აი ზამაინს იმას უცხოს, რატომ აი ზამაინს რელიგიური უცხოს. ყველა უფლება, ანუ იმიტომ რომ ამ ადამიანების უფლებები ირღვევა ყველაზე მეტად ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქალაქში, ქალაქებში თუ ასე შემდეგ. ანუ რეალურად ისი აი უფლებები ირღვევა ის იმ ადამიანების უფლებების დაცვასთან დაკავშირებით. უფრო აი პრიორიტეტი გავხადოთ არა, ან ოპერაციებმა მოახდინოთ არა. ამ შემთხვევაში უფრო დავსვათ საკითხი, უფრო წამოვწიოთ წინ, უპირატესობის მიიჭება ამ შემთხვევაში არ არის, არასწორად გავიგებთ. ძალიან ცუდად ვიგებთ ხოლმე ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ძალიან ცუდად ვიგებთ და ეს არის ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. კარგი, ვიღაცას რაღაც კითხვა უნდა და აი ბძანეთ ანა ახლედიანი, გისმენთ? ანა გისმენთ? კარგი, სანამ ანას ესე იგი ტექნიკური ხარვეზი გამოსწორდება, ანას კომპიუტერის სხვა სხვა მარსურს ამის თქვა. მე რაღაცას დავამატებ თუ შეიძლება. აბა, ბძანეთ. ან აქ საუბარი იყო რომ ის ბავშვების ანუ შეძენის შემთხვევაში ასე ვთქვათ. ან ბავშვის ხოლის შემთხვევაში იმ ბავშვების მიმართ ბულინგი განხორციელდება, მაგრამ ისიც რეალობა რომ ანუ ბავშვთა სახლებში, ქუჩებში უამრავი ბავშვია და იქნებ ანუ ეს შემთხვევა მათი ფსიქოლოგიისთვის უფრო ნაკლებად პრობლემას შექმნის, ასე ვთქვათ. აჰა, ხო. კი ბატონო, ანუ ასეთი სასარგებლო იქნება, ანუ ოჯახში გაიზრდებიან, ანუ და კი ბატონო, ოჯახის მდრუნველობას უპირატესობას ანიჭებთ ბავშვთა სახლში ყოფნას ან ქუჩაში ყოფნას, მითუმეტეს ქუჩაში ყოფნას, ხომ ასეა? დიახ, ზუსტად. კი ბატონო, ჭეშმარიტად ასეა, ნამდვილად მეც გეთანხმებით აბსოლუტურად. ხომ არ დაამატებთ ვინმე რამეს? აა, კითხვა მაქვს თუ ის მის ეხა ჩამიხმა. დიახ, ბძანეთ ანა. მოგესალმებით პირველ რიგში. კითხვა მაქვს იმ ადამიანების მიმართულებით, ანუ ვინც ახსენა სიტყვა გრუზინი, ბატონო გიორგი, მე მგონი თქვენც და იყო ერთი ორი ადამიანი, მე მგონი, ვინც ასე ვთქვათ, საუბრისას გამოიყენა ტერმინი გრუზინი, ბროზენი, ნუ მშობა არ აქვს. მაინტერესებს რა, მოკლედ ჩვენ რა თქმა უნდა საუბრისას, ანუ როგორც ეს კითხვა დაისვა, ანუ როგორც დავინახე, ორად გაიყო აზი, ნაწილი თქვა თქვენს მერდას მომკითხავს, რომ შუა დაყანა შეიძლება და ერთ ქესიათა ქორწინება ნაწერი არა.
დასაწყისში ასევე ვახსენეთ, რომ ანუ ყოველს თუ თქვა დაზოსაც პატრიოტობს და მაინტერესებს თქვენი აზრი, დისკრიმინაციული ან შეურაცხყოფილი ყოფილი არ არის იმ ადამიანების მიმართ სიტყვა გროზინის გამოყენება, ვინც უბრალოდ ფიქრობს, რომ თუნდაც ქართული მენტალიტეტის, როგორც გავიგე ეს სიტყვა თქვენ არ მოგწონთ, მაგრამ მაინც ასე ვთქვა, გადმოსახედიდან ერთსქესიათა ქორწინება არის დაუშვებელი. ან მაინტერესებს მაინტერესებს რას ნიშნავს იმ ადამიანების მხრიდან მაინტერესებს სამკითხვაზე პასუხი. მეგეთქვით, მაინტერესებს, კი, დავასრულებ უკაცრავად, რას ნიშნავს სიტყვა გრუზინი და რატომ შეიძლება ვუწოდეთ ასეთი აზრის მატარებლებს გრუზინი და პლუს ამას დავასრულებ და დავამატებ, რომ აბსოლუტურად ვეთანხმები ერთსქესიანთა ქორწინებასაც, შვილდაყვანისაც, აყვანასაც, თუმცა ეს საკითხი მაინც უნდა დარეგულირდეს გარკვეული კრიტერიუმებით. კარგი ბატონო, ამ შემთხვევაში გრუზინობა რა არის, როგორ ფიქრობთ? იმ შემთხვევაში, როდესაც გრუზია, ხო, რუსულია და შესაბამისად რუსული ასეთი ორიენტაცია და რუსული მიმართულება, ამ შემთხვევაში საბჭოური გავლენა და რუსული გავლენა. Სწორედ აი ეს იგულისხმება ამ შემთხვევაში, საბჭოური გავლენა, განსხვავებულობის არ ქონა, ერთფეროვნება და შესაბამისად არანაირი პლურალიზმი, არანაირი განსხვავება, არანაირი მრავალფეროვნება. Სწორედ ეს იგულისხმება გრუზინობაში და არა ის, რომ რაღაცა ქართული მენტალიტეტი. ანუ გრუზინობა არის ფართო ტერმინი, ხო? ანუ როგორც ახსენეთ. არა, ვითარშემ, ანუ ფართო ტერმინში რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ეხლა, ანუ არანაირი როგორც ახსენეთ, ანუ მრავალფეროვნება, ხო, ერთი კუთხით, ასე ვთქვათ, გაგება და ძალიან ვიწრო გაგება ყოველთვის. ძალიან ვიწრო გაგება, კი ბატონო. მხოლოდ ადამიანი თუ არ ეთანხმება მხოლოდ ერთსქესიანთა ქორწინებას, ამის გამო რატომ უნდა ეს? არა. ერთსქესიანთა მე ხო ახსენე ჩვენ შეიძლება შეიძლება არ ვეთანხმებოდეთ, კი ბატონო, ნამდვილად, მაგრამ ის რომ ავადმყოფები ვუწოდოთ. ეს არა, ეს სხვა, ეს უკვე სხვა საკითხია. აი, სად მარხია ძაღლის თავი? მე სწორედ აი ამას ვუწოდე. ის სიტყვა, რაც თქვენ ბრძანეთ ახლა ამ შემთხვევაში და სწორედ აქედან გამომდინარე გამოვიტანე ეს განაჩენი და ეს ვერდიქტი, რომ ამ შემთხვევაში მე კონკრეტულ შემთხვევაში, ხო, ადამიანები, რომლებიც ავადმყოფებს უწოდებენ ჰომოსექსუალებს, მათი დამოკიდებულება შევაფასე როგორც გრუზინული დამოკიდებულება. გასაგებია? იახ, ანუ ეს კითხულობდი ქართველური მენტალიტეტი, არავითარ შემთხვევაში არ აღვიქვამ გრუზინულ მენტალიტეტს ქართველურად. არავითარ შემთხვევაში. ქართული მენტალიტეტი. იახ, ეს კითხვა მეტად გამიჩნდა, რომ ზოგადად ეს ტერმინი როგორც გრუზინი, ანუ ძალიან ასე ვთქვათ, ან თავისი დეფინიციიდან გამომდინარე, ძალიან ასე ვთქვათ, შეურაცხყოფელია, თუნდაც ამ კონტექსტიდან მნიშვნელობა რა. შეურაცხყოფელია ნამდვილად და ის შეურაცხყოფელია, უფრო შეურაცხყოფელია, როდესაც სიტყვა გრუზინული მენტალიტეტი ქართველურ მენტალიტეტთან ასოცირდება. არავითარ კავშირში არ არის, ერთი მისხალი, ერთი წამი, იოტის ოდენა კავშირი არ აქვს ქართულ მენტალიტეტთან. უი მე უკაცრავად. ერთი წამიც კი არ აქვს კავშირი ქართულურ მენტალიტეტთან, გასაგებია, ხო? ამიტომ, ანუ გავრცელებულია 85%, 90% გრუზინული მენტალიტეტი და ქართული მენტალიტეტი ერთი და იგივე გონია. აბსოლუტურად და არასწორია. აბსოლუტურად არასწორია. აბსოლუტურად გასწავლული რა. მაშინ თქვენის ნებართვით ჩამოვაყალიბებ ბოლომდე ჩემს საზოს. აბსოლუტურად დაკავშირებით, აბსოლუტურად ვიზიარებ თქვენს და მრავალი ადამიანის ვინც ასე ვთქვათ გამოხატა საკუთარი აზრი მათ პოზიციებს, იქიდან გამომდინარე, რომ აბსოლუტურად ვეთანხმები ერთგესებთან კონტინებას და შვილდაყვანის საკითხს, თუმცა ან შვილდაყვანის საკითხის ამ ასე ვთქვათ კუთხით მაქვს გარკვეული ასე ვთქვათ უკან დახევა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შვილდაყვანის საკითხი არის ძალიან რთული და ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღები. ანუ ამაში გულისხმობ იმას, რომ გარკვეული ასაკი და იყოს ჩემს აზრით ამ შემთხვევაში ჩამოყალიბებული იმ კუთხით, რომ როდესაც ბავშვია ყავს შვილად და ის შეიძლება იყოს თვის, წლის, ორის, ხუთის მნიშვნელობა არ აქვს, ისინი ვერიაზრებენ, მე ვფიქრობ, კარგად და არ აქვს დათვითცნობიერებული, რასთან აქვს საქმე. ანუ ჩვეულებრივი ამჟამად ხო ვთანხმდებით იმას, რომ ჩვეულებრივი საკითხი არ არის საქართველოს ერთსქესიათა ქორწინება და სხვათა შორის არც ძალიან ბევრ ქვეყანაში ასე ვთქვათ ჩვეულებრივი და მარტივი საკითხი არ არის. აქედან გამომდინარე ძალიან კარგად უნდა იყოს ჩამოყალიბებული მე ვფიქრობ ყველა ბუხლი პუნქტი თუ კრიტერიუმი, მანამ სანამ ამას პირდაპირ მუშაობით ამ კანონში შევიტან და დავამტკიცებ.
იმიტომ რომ როგორც ესეთი ბავშვის აღზრდა, ანუ შემდეგ ის შეიძლება გაიზარდოს და ამაზე ქონდეს ძალიან დიდი პრეტენზიები, მე გაანალიზებს რა სწნავს ეს საკითხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ფიქრობდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ აბსოლუტურად მეთანხმები ერთ ეს მეკორტინებას, შუალ და ყანის საკითხსაც თუმცა ეს უნდა იყოს ასე თქვა კარგად დაწესებული. ზოგ ბავშვს იმაზეც შეიძლება ქონდეს პრეტენზია, დედა და мама, ქალი და კაციც რო ყავს მშობელი, ისიც როგორი მშობელები ყავს იმასთან. ანუ ეგ ექსპონსაკითხია ეხლა, ხო? ამასაც ხო ვერ ვირჩევთ ჩვენ ამ მშობლებს, ხო არ ვირჩევთ, ხო ვერ თუ არ ვირჩევთ. აქედან გამოდინარე, ხო, კარგი, ეკატერინე გისმენთ? ძალიან ხშირად მომხდა დღეს ყურში ეს არგუმენტი, რაც ბევრჯერ გაჟღერდა, რომ ჩვენს ქვეყანაში ერთგესიანთა ქორწინება და შემდეგ შვილის დაყვანა ჩვეულებრივი თემა არ არის. ანუ მე მაინტერესებს რა არის ჩვენს ქვეყანაში ჩვეულებრივი თემა. აი მე პირადად ვსარგებლობ მარტო ხოლმე დედის სტატუსით. მაქვს ტატუ. და ეს არ არის ჩვენ ქვეყანაში ჩვეულებრივი თემა. ჩემი მეგობარს აქვს ჭარბი წონა და ეს მთელი ცხოვრება მისი დისკრიმინაციის მიზეზი არის და მე ვარ დაბალი. ეს არ არის ჩვეულებრივი თემა ჩვენს ქვეყანაში, მე. ჩემს ერთ მეგობარს აქვს ცხვირი გახვრეტილი და ეს არ არის ჩვეულებრივი თემა. ერთი ჩემი მეგობარი დაბალია და ეს არის დისკრიმინაციის და ბევრი შეურაცხყოფის მიზეზი. იმაშინ მე მიჩნდება კითხვა, როგორი უნდა იყოს მოდელური, აი ქართველი, აი ალბათ კაცი უნდა იყოს მხარბეჭიანი, სწორცხვირიანი, წარმოსადეგი და ალბათ რაღაცა ძალიან შორთა რუსთაველის გადმოყვანილი, ასე ვთქვათ, მე ან ბაჟობშაველას გმირი და ესეთი მამაკაცები. ანუ გამოდის რომ ჩვენ მაშინ 80% ქართველების არ ვართ ჩვეულებრივი თემა და სადღაც 20% მარტო იმიტომ რომ ვიზუალურად არ ჯდებიან რაღაც სტანდარტებში და მათი ბებია ბაბუები ოდესღაც აზნაურები იყვნენ და კარგი გვარის მატარებლებია. ხოდ ეს 20% ჯდება რაღაც აი ქართველის სტანდარტში, იმიტომ რომ იცით რა არის, აი როდესაც მაგალითად 112-ის იწყებ მუშაობას 112-ის ოპერატორად, გამოწმებენ გაქვს თორე ტატუ და გეუბნებიან ესეთ რაღაცას, რომ თუ მაგალითად გვექნება ორ ადამიანს შორის ვარჩევანიო, ერთ იმას მივანიჭებთ პრიორიტეტს, ვისაც ტატუ არ აქვს და ამის არგუმენტაცია არის ესეთი, რომ ტატუ არისო, ესე იგიო ინფექციური იმის წყაროა და მაშინ ჩდება კითხვა კბილის ექიმ თან რო დადიხარ, ან შვილი რო ბახში დაკავს, რომელიც შეიძლება გაციუდეს, გადმოგედოს და მე შენ 112-ში მიხვიდე. ეს რატომ არ არის ინფექციის წყარო? ან მაგალითად არ ვიცი რა შეიძლება იყოს კიდევ ინფექციის წყარო. ანუ ამით იცით ის თქმა და ჩვენება, რომ უკაცრავად, უკაცრავად. არ არსებობს შეულებრივი თემა. ანუ არ არსებობს შეულებრივი. არა, გეთახმებით აბსოლუტურად, უბრალოდ აი ძალიან მარაზმატული და აბსოლუტურად წარმოდგა დეგენერატობა მოისმინე ახლა თქვენგან, აი 112-ის ესეთ რეგულაცია და ესეთ წესდება თუ რაღაცა ესე მიმართულება. ეს ახლანდელი ხელი ამბავია, მინდა გითხრათ, სულ რაღაცა ორი თვის ამბავი არის. თუმცა წყაროს დასახელებისგან თავს შევირკავე მაქსიმალურად, იმიტომ რომ არ გაუფუჭებ ამ ადამიანს. მარტო 112 არა, ანუ მე ვთვლი რომ პროკურატურასაც ძალიან ის მოძველებული საგან წვერი გაპარწული და საქართველოს პროკურატურა საერთოდ ახლა სხვა ასეთი სფეროა, აბსოლუტურად ისეთი. ხო, მოდი. შესაბამისად, ამიტომ აი ეს შეიძლება რა თქვენ რა დაასრულებთ ახლა ვინც აუროთ და ერთი წუთით უბრალოდ ჯერ ეს ერთი პანდემიის მდგომარეობაში ვართ. ინფექცია რა ვიცი დაფრინავს ყველგან, ხო? სტატუს ქონა, ქონასთან დაკავშირებით, სვირისგი, რაღაცა საყურისგან მე შემქმნია, საყურის ვატარებ და შემქმნია პრობლემა ამასთან დაკავშირებით. ანუ კიდე რაღაცა ბევრი რაღაცა ადამიანი რომელიც იგარც და ეს არის აბსოლუტურად კრეტინობა და ჩვეულებრივი დისკრიმინაცია მარტივად. აქედან გამომდინარე ეს არის ჩვეულებრივად საქართველო, სადაც დაშვებულია მსგავსი რამე. ეს რომ ვინმეს უთხრათ ჰოლანდიელს, ბელგიელს, შვეიცარიელს, გასკდება სიცილით და მოკვდება სიცილით, იმიტომ რომ მისთვის ეს ყველაფერი მიუღებელია და მისთვის ეს ყველაფერი ასოცირდება განვითარებელ სახელმწიფოსთან. შენ რა თქმა უნდა განვითარებელი სახელმწიფო აქვს. ანუ განვითარების გზაზე ახლა თუ გონიათ რომ არც და ასე ვიცი. არ ვარ ჩვენ განვითარები, არც დემოკრატია გვაქვს ჩვენ და არც რაღაცა ლიბერალიზმი. საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკის კონსტიტუციის მე-6 მუხში ქონდა ასეთი რაღაცა, რომ კომუნისტური პარტია
არის ერთადერთი და ჭეშმარიტი პარტია საბჭოთა კავშირში. საქართველოს საბჭოთა კავშირი და საბჭოთა კავშირიდან მოდიოდა ეს ყველაფერი და შესაბამისად ყველა რესპუბლიკები ამას ინაწილებდნენ. შესაბამისად ახლაც რა არის, რომ ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც არის ჭეშმარიტი, გადამჩენელი და სხვა ყველა ძალა არის საშინელება და ესეთი ოხრობა და ეშმა. ყველა სახელმწიფო ძალა, რომელიც ყველა პარტია, რომელიც ხელისუფლებაში მოდის, წარმოიდგინე ყველა არის იმაზე ორიენტირებული, რომ ჩაიგდო ძალაუფლებაში ესე და ყველა იმას ამბობს, რომ მე ვარ თქვენი ადამიანელიო, მე ვარ ჭეშმარიტიო, მე ვარ ღმერთიო, მე ვარ მესიაო, მე ვარ ანგელოზიო და სხვა ყველა თქვენ დაგჩაგრავთო და სხვა ყველა უბსკულში გადაგჩეხავთო. ანუ რა ნიშნავს, რომ რაოპარტიულობა რადგან დაშვებულია, ეს იმას ნიშნავს, რომ დემოკრატია გვაქვს? თქვენ ასე ფიქრობთ? როგორი არის დემოკრატიულ ქვეყნებში? ბარაკ ობამა მისი მოწინააღმდეგე დანიშნა სახელმწიფო ბნივნად. ტონი ბლერმა მისი მოწინააღმდეგე დანიშნა განათლების მინისტრმა, მინისტრად. კრისტიან ვულფმა გერმანიაში, უკვეს რა ავსტრიაში მისი მოწინააღმდეგე დანიშნა ესე იგი ვიცე პრემიერა. ანუ განვითარება რას ნიშნავს, რომ ის კარგი კადრია, რა მნიშვნელობა აქვს მოწინააღმდეგეა თუ ჩემი მტერია თუ მოყარე? ის კარგი კადრია, ის კვალიფიციურია, ის მორალურად მაღალი სტანდარტის გონია, ის უმციკლო რეპუტაციით სარგებლობს, ის ძლიერი ფიგურა, ის მას დავნიშნავ მე მაღალ თანამდებობაზე, ის ქვეყანას გამოადგება, რა მშობა აქვს, ვინ არის? ჩემი პოზიცია, ესე იგი, ჩემი პარტიიდან არის თუ ჩემი ოპოზიციური პარტიიდან არის? აა, წარმოგიდგენიათ, რომ ეს ჩვენს ქვეყანაში მოხდეს ერთი 50 წელი? წარმოუდგენელია. 50 წელია ჩვენ ვართ დიქტატურის პირობებში. ჩვენ ვართ ნეო კომუნიზმის და ნეო ბოლშევიზმის პირობებში. დემოკრატია არ არის ეს. ეს არ არის დემოკრატია. არის ფიქრობთ, რომ დემოკრატიაში ვარ? არის ფიქრობთ, რომ ლიბერალი ვარ? ლიბერალიზმის პირობებში ვარ? გამოდის, აი, ყველაზე ლიბერალი ადამიანები, ვინც გვყავს საქართველოში, გამოდიან და შეურაცხყოფენ, აგინებენ. უკაცრავად შეურაცხყოფენ, აგინებენ, ამცირებენ, კაი, ნუ, ასაზიზღებენ და მიწას და გასწორებენ მოწინააღმდეგეს, ოპონენტს თუ რა ვიცი, ვისაც გინდა. ლიბერალიზმი რა არის? ლიბერალიზმის ამომავალი წერტილი რა? ადამიანი, ადამიანის უფლებები და თავისუფლებები. როგორ ხარ შენ ლიბერალი თუ ადამიანის უფლებებს მიწასთან ასწორებ, აჩანაგებ და რა ვიცი, წარმოუდგენლად ასწორებ მიწასთან? ეს ანუ არც ლიბერალიზმი გვაქვს ჩვენ, ვერც ვიგებთ ლიბერალიზმს ჯერ ესე. არც დემოკრატია გვაქვს და ვერც დემოკრატიას ვიგებთ ჯერ ესე. აქედან გამომდინარე, ანუ რო სანამ დროა უშველო ჩვენს ქვეყანას. კარგი ბატონო, გისმენთ, ის უნდა და რაღაც ისმა. თამუნა სიჭინა, გისმენთ. ეხლა შეიძლება. ან თავიდან დავიწყე თემა იმითი, ერთხესიანთა ქორწინებას ვეთანხმებოდით თუ არ ვეთანხმებოდით და ბოლოს მივედი 112-ის მარაზმამდე, ხო და ვყალიბდით იმაზე, რომ ქართული ერი ვართ დეგრადიულები და არ ვარგივართ არაფრად და ძალიან ხო, ნუ რაღაც ძალიან ცუდ რაღაცა და ტატუ ვიღაცისთვის რომ მიუღებელია, იმიტომ ვერ ვიტყოდი რომ ქართველი ერისთვის ერი არის ესეთი დეგრადიული, აი ერთხესიანთა ქორწინება მსოფლიოს რამდენ ქვეყანაში არის კანონმდებლობით დაშვებული, მაინტერესებს და ისინი თუ თვლიან სადაც არ არის დაშვებული, რომ ესეთი დეგრადიულები და არასწორად მოაზროვნეები არიან. კი ბატონო, დავუშვით ეს ერთხესიანთა ქორწინება, მაგრამ ისეთი დეგრადიულები ნამდვილად არ, როცა იყო ახსნა იმის, რომ შვილის საყვანაზე თუ დაუშვეთ ერთხესიანთა ქორწინებას, მათრობავში აიყვანო, შეიძლება დისკრიმინაციის ხვეპლი აღმოჩნდესო, მასე თუ შეხედავთ, შეიძლება ლოქი მამიშვილიც იყოს დისკრიმინაციის ხვეპლი, ანუ მაგითი ვერ განსაზღვრავთ ვერანაირად და განვითარებული ქვეყნები, განვითარებული ქვეყნები. როგორ? განვითარებულ ქვეყნებში არის დაშვებული ერთხესიანთა ქორწინება, ან მინიმუმ სამოქალაქო კავშირი. დიახ, გამაგზეთ. აი, რამდენ ქვეყანაშია დაშვებული კანონმდებლობით, რომ შეიძლება ოჯახში? ევროპის თითქმის ყველა ქვეყანა, ნუ ამ შემთხვევაში დასავლეთ ევროპას გულისხმობ, რა საკურველია, ნიდერლანდები და ნიდერლანდებმა დაიწყო როგორც მოგხსენება 2001 წელს, შემდგომ მიყვა გერმანია, საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრია, თუ სწორად მახსოვს შვეიცარია და ასე შემდეგ. ამ ქვეყნებში არის დაშვებული, ანუ
რეალურად რა ვიცი განვითარებული ქვეყნები გონია ეს ქვეყნები და შესაბამისად სკანდინავიის ქვეყნებში თუ არ ცდები სამოქალაქო კავშირით არის ეს ყველაფერი დაშვებული ქვეყნებით არა პირდაპირ მაგრამ სამოქალაქო კავშირით კი ანუ ეს რომ ჩვენთან დაშვებული არ არის მაგით ვერ ვიტყოდი რომ ქართველი არის დეგრადირებული არის და ხო ჩვენ ამას არ ვამბობთ დეგრადირებული არა იცით რა არის აქ უბრალოდ საუბარი არის ზოგად სურათზე მე პირადად როდესაც მჭირდება რაღაც кейსები და შევდივარ საქალაქო სასამართლოს გვერდზე შეგიძლიათ ეხლა ამ წამს გახსნათ გადავიდეთ სისხლის სამართლის საქმეებზე აი უკვე განხილულზე და განაჩენ გამოტანილზე და აი ერთადერთი თხოვნა მექნება ჩასკროლეთ მარჯვენა მხარეს არის გრაფა სადაც იწერება მუხლები და უბრალოდ აი დაახლოებით აი 100-მდე რო ჩავსკროლოთ და დავთვალოთ რამდენი იქნება 126 პრიმა ეს არის ოჯახი ზალადობა ქურდობა ზალადობა ქურდობა ზალადობა ქურდობა ხშირად არის ეს 137 აი როცა მე განვიხილოთ სტატისტიკას შევხედოთ რამდენი ქალი გახდა ზალადობის მსხვერპლი რამდენ არასრულწლოვანზე იძალადეს რამდენი ადამიანი გახდა 117 118 მუხლებით ასე ვთქვათ მსხვერპლი ანუ აქ იმაზე კი არ არის საუბარი რომ შოთა რუსთაველს ტყუილა უწერია ვეფხვის ტყავსანი და ვაჟას ტყუილა უწვალია ამდენი აყაზბეგი არ ვარგოდა არა აქ იმაზე კი არ არის საუბარი რომ ქართული ენა ბანძია და ინგლისურია კარგი არა აქ იმაზეა საუბარი რომ კი ძალიან დიდი კულტურული მემკვიდრეობის პატრონი ვართ არა ჩვეულებრივი ქვეყანა ვართ ის ვართ ის ვართ მაგრამ თანამედროვე სურათით, აი ეხლა ჩემი აზრით, რასაც უყურებ, ეს ყველაფერი არის კარგი წარსული, მაგრამ ვერ ხორციელდება მომავალში. თუნდაც იმიტომ, რომ საქართველოს საგარეოს ჯამური ვალი უკვე უახლოვდება 60%-ს. ვაბრალებთ მთავრობას, რომელიც ჩვენივე არჩეულია. ყოველ წელს ვახდენთ რევოლუციებს ლამის. სპორტის ჩანელზე არ გადის ესე სწრაფად ისინი გადაცემები, როგორც ცვლით კონსტიტუციას. საბოლოო ჯამში გვაქვს გარდამავალი დემოკრატია. არ გვაქვს ჩამოყალიბებული სწორი პოლიტიკა და გვართ მოწყვადი ამ ხრევ. ქალთა უფლებებს კერს ქვემოთ გვაქვს, ბავშთა უფლებებს კერს ქვემოთ და პლუს ბონუსად გვაქვს ამბიცია, რომ ვართ პირველი ქვეყანა მსოფლიოში და ჩვენი ეკონომიკა დგას საცოდავ ქალებზე, რომელიც შრომობენ საბერძნეთში და სხვადასხვა ქვეყნებში და მათ გამოგზავნილ ფულზე ცხოვრობენ ყველამ კარგად ვიცით ეს ისტორიები. ანუ მე ამით ვამბობ იმას, რომ ჩვენი ორგანიზაცია განათლება თავისუფლებისთვის ტყუილად არ შეიქმნა ამ სახელით. აი, როცა სახელზე ვქმნით, ეხა პიარი არ ჩამეთვალოთ მაპატიეთ, რომ ამას ვაქსო. ჩემ მეგობრები და ჩვენ როცა დავჯექით და ვამბობთ, აი რა დავარქვათ, ეს რომ თქვი აი განათლება თავისუფლებისთვის დავარქვათ, ზოგადად არა მარტო ორგანიზაციას, არამედ ყველა საქმეს, რასაც მოუკიდებთ მომავალში ხელს, ბევრი არ დამეთახვა. მაგრამ მეგრე როცა გავმარტე, რატო მინდა ეს სახელი და რატო მინდა რომ ყველა ჩემს ცხოვრებაში ნებისმიერ ამას შაბლონად გაიდოს განათლება თავისუფლებისთვის. აქ ერთსქესიანთა ქორწინებაზე საერთოდ არ არის საუბარი. აქ არის არჩევანის თავისუფლებაზე საუბარი. აქ არის საუბარი იმაზე რომ შენ შეიძლება ჯდები უმრავლესობის სტანდარტში, მაგრამ რა მოხდებოდა რომ მუცებერ დღეს აღარ ჩაჯდე? იქნებოდი თუ არა მისაღები, გექნებოდა თუ არა თანაბარი უფლებები, გექნებოდა თუ არა პროფესიის არჩევის შესაძლებლობა, გექნებოდა თუ არა ისევე ჯდომის უფლება უნივერსიტეტში შენ კურსელებთან, როგორც გუში ნიჯექი, რომ არისო ისეთი, როგორც დღეს ხარ. აი ამაზეა საუბარი. ჩემი აზრით, ანუ დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი აზრები, მადლობა მოწვეულ ლექტორს და მართლა დიდი მადლობა მსმენელებსაც და განვითარდეთ. ამ ყველა პრობლემის გასაღები არის განათლებაში. რატო რჩება ქალი მოძალადესთან? იმიტომ რომ არ აქვს ეკონომიკური დამოუკიდებლობა. რატომ არ აქვს ეკონომიკური დამოუკიდებლობა? იმიტომ რომ არ აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია. კვალიფიკაცია რა არის? განათლება. ანუ ვერ ახდენს თავის რეალიზებას ზის სახლში, არ შეუძლია შრომით ბაზარზე თავის დაბანდება და ფიზიკურად შვილებით რჩება ქუჩაში. სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ მას მისცეს სამთვეზე მეტი თავშესაფარი გადაამზადოს და რაღაცა რეალური ის გაუწიოს დახმარება. ანალოგიური არის ტრანსგენდერ ქალებზე, არ აქვს შესაძლებლობა რომ უნივერსიტეტში იყონ. ტრანსგენდერებთან და აი ჰომოსექსუალებთან დაკავშირებით, აი კონკრეტულად ტრანსგენდერებთან თუ შეიძლება შეგატყვეტინებ. აქაც დიდ პრობლემას ვაწყდებით, როდესაც რეალურად შრომით უფლებებთან მიმართებაში მათი გარიყვა ხდება. წარმოვიდგინოთ, წარმოუდგენლად ესე იგი, სამდე დისკრიმინაცია, როდესაც
სკოლებში არიღებენ, საჯარო სექტორში არიღებენ, კერძო სექტორში არიღებენ, არსად არიღებენ და უბრალოდ თავის რჩენის მიზნით, ანუ ვალდებული არიან, რომ რაღაცა მეძაობით და ქუჩაში დგობით რაღაცა თავი ჩინონ, სხვა გზა რეალურად არ აქვს. რა განა ესე ვიღაც მე ვიცნობ ბევრს და მეგობრებს ყავს და შესაბამისად ვიცი ეს ადამიანები მათი დამოკიდებულებები და ასე შეიძლება რამდენიმეს უნდა და მოსწონს ეს საქმიანობა მაგრამ ახლა უმრავლესობას ნამდვილად არ მოსწონს და უნდა რომ და ჩვეულებრივად იმუშაოს პირობითად რა ვიცი მენეჯერად მაგალითად და ასე შემდეგ ადმინისტრატორად და ასე შემდეგ ხო რაც არის რამდენიმე ორგანიზაცია რომელიც ახლა ერთ-ერთი იდენტობა რომელიც უბრალოდ ასაქმებს ამ ადამიანებს მაგრამ ამათ ყველას ვერ გასწובה რასაკვირველია და შესაბამისად არ არის იმდენი რესურსი და იმდენი მასშტაბის მქონე ეს ყველაფერი რომ ამდენ ესე იგი დასაქმებულს პოტენციურ დასაქმებულს დაუკლავდეს ამიტომ წარმოუდგენლად დისკრიმინაცია ვრცელდება ამ ადამიანებს ამ ხრივადაც ანუ თქვენი მეგობრის ესე იგი საუბარი გამეძებს ჯასვერჩი ზოგადად საქართველოს პირერთან მიმართებაში ანუ საქართველოსი არ ვიცი შეშულ პირერთან მიმართებაში არის აგრესია რაღაც უმცირესობებთან მიმართებაში და ჩვენ მენტალიტეტში არ ჟდება მაშინ რა დაშავის იმ ადამიანებმა ვინც რაღაც კონკრეტული შეზღუდული შესაძლებლობით დაიბადნენ და ისინი დისკრიმინირებულები არიან კარგი ამაზე თუ გვაქვს რაღაც კონკრეტული პირადი რაღაც ასე ვთქვათ ვერ ვალაგებთ ჩვენ სამხედროებაში რა დაშავის მაგალითად უსინათლო ადამიანებმა რა დაშავის სმენა დაქვეითებულმა ადამიანებმა რა დაშავის ეთიკ მოსერულ ადამიანებმა რომელსაც ჩემ ცხვირწინ აგრესიულად ქუჩაში მარტო იმიტომ ექცევიან რომ პანდუსზე მანქანის გაჩერებაზე პრეტენზიის გამოთქმას ბედავენ თუ გავედეს ანუ აქ იმაზე კი არის საუბარი ანუ ვინ ვართ ქართველები და რამდენი ხმალი გვაქვს და როგორ მაგრავცეკავთ ქართულს აქ იმაზეა საუბარი რომ ეს წარსული მოდი რა მომავალშიც დავაბანდოთ და მოდი ნუ შევზღუდავთ ასეობით ათასი ადამიანის უფლებას ერთეულების ასე ვქო კარგად ყოფნის გამო. აქ მხოლოდ მხოლოდ ამაზეა საუბარი. ხოლეშ გარდა ეთნიკური უმცირესობებისა და გარდა სექსუალური უმცირესობებისა უამრავი ადამიანი არის ვინც განიცდის დისკრიმინაციას, თუნდაც სოციალური დაუცველები მარტო იმიტომ რომ ეკონომიკურ ძალები არიან, შეშმპირები განიცდიან, მარტო ხელმშოვლები დისკრიმინირებულები არიან. განსხვავებული წონის მქონე ადამიანები დისკრიმინირებული არიან და არა მხოლოდ ესე რომ მიუყვეთ ძალიან დიდ პრობლემას ვიპოვით. ამიტომ ჩვენ არ ვამბობთ რომ დაქცეულიერი ვართ, ჩვენ ვამბობთ რომ უფრო მეტი მუშაობა გვჭირდება. მე ესე ვამბობ ყოველ შემთხვევაში და იმედი მაქვს რომ რაღაცა ნორმას მივაღწევთ და ჩემი შვილი არ გაიზრდება ამ რეალობაში, რაშიც ვიზრდები ახლა მე, იმიტომ რომ ყოველს გვინდა უკეთესი ყოველთვის. ბოდიში. არა, მისაღებია აბსოლუტურად, რასაც ბრძანებთ ყოველ შემთხვევაში, თითოეული სიტყვა ჭეშმარიტება და თითოეული სიტყვა სასარგებლოა უპირველესად, იქიდან გამომდინარე რომ გვჭირდება უპირველესად ესეთი განათლებით იწყება ყველაფერი და ოჯახში ამზრდელობა, შესაბამისად შემდგომ ქუჩაში გარკვეულწილად ამზრდელობითი ხასიათი, სკოლაში და ასე შემდეგ. ნუ ხა როგორი გინდა განვითარდეს და როგორ გინდა ისწავლოს ადამიანმა, როდესაც ოჯახში გაქვს ძალადობა, ოჯახში აქვს უკას რაღაც ძალადობა, ოჯახში ასწავლიან რომ საყურიან ბის უკაც რაღაც და რასაც ეძახიან ხო ვიცით, აზა ჰომოსექსუალს არა ისიც, ანუ ყველას რატო აფასებენ, ანუ რატო შეიძლება იმის გამო მეძახონ ჰომოსექსუალი რომ სიმღერა იმიკეთია საყურები, რაღაცა ან ატარებ ფერატანსაც მას გოგოს რომელსაც სვირინგი აქვს, გოგო რომელიც მოკლე კაბას ატარებს, ან ესე იგი სიგარეტზე ამასაც მეძახს, ეძახიან და ამ შემდეგ და ამ შემდეგ ძალიან ასეთი განვითარება აბსოლუტურად. მე სკოლაში კიდე ნუ ესეთი მასწავლებლები რომ ესე იგი წარმოუდგენ, ანუ ხშირად ხშირ შემთხვევაში ყველას აღგულის ხო რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენ, ესეთი რეფორმატორი მასწავლებლები, რომლებიც აგრევე დამწესებს და მაქვს მათთან კონტაქტი, უპირველესად დედაჩემია ასეთი მასწავლებელი და წარმოუდგენლად მაგარი მასწავლებელია, იქიდან გამომდინარე რომ ანუ ცდილობს სიახლეები შეიტანოს, ცდილობს ანუ პრივილესად ესეთი ხისეულ ადამიანებად აღზარდოს მოსწავლეები და ეს მომწონს, როდესაც მასწავლებელს ასეთი დამოკიდებულება აქვს. ჩემს მოსწავლეებთან მიმართებაში და მე პედაგოგიურ საქმიანობას ეწევა, ჩემს მოსწავლეებთან მიმართებაში ეს დამოკიდებულება მაქვს უპირველესად, რომ არა მშობლობა ეს პროფესიას კარგად ისწავლე, თუნდაც საშუალოდ საუკეთესო. უპირველესად შენ უნდა იყო თავარი პატივისცემის ღირსი,
აქტივის სემის ჩამთვლელი სხვების მიმართ და აღირზეული ადამიანი და შესაბამისად შემდგომ სხვა ყველაფერი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, განათლება იქნება, კულტურა იქნება, ესე იგი კვალიფიკაცია თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ აი ეს არის თავარი, რომ პატივისება გქონდეს ადამიანებს ერთმანეთის და შემდგომ ყველაფერი სამა მოგვარდება და ეს პატივისება უპირველესად მოდი პატივისება და კულტურა მოდის იმ განათლებიდან, უპირველესად ოჯახისგან ალბათ. ყოველ შემთხვევაში ასე მგონია მე. და სკოლისგან, ქუჩისგან და იმ გარემოსგან, სადაც ადამიანი იზრდება. აგიდან გამომდინარე ეს ყველაფერი, როცა შეიქმნება და გარკვეულწლად ადამიანებს მიეთითებათ, რომ აღზა ბიჭო კი არ დააგდონ ფშალებში, რაც რა ამ სიტყვისთვის, სიგარეტის ნამწვავი არ დააგდონ ქუჩაში და გადააგდონ იმაში ნაგვისურნაში, აი ამას როდესაც გავაკეთებთ და შესაბამისად როცა გვექნება მსგავსი კულტურა, მე გეშოლება რა ალბათ იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. კარგი ბატონო, მგონი ამოწურეთ დღევანდელი საკითხი, დღევანდელ საკითხზე საუბარი, ან დღევანდელ საკითხზე საუბარი წარმოუდგინა დიდი ხნის განმავლობაში შეგვიძლია უბრალოდ გარკვეულად ესეთი აქტუალურ საკითხებზე შევეცადეთ, რომ გვესაუბრა და შესაბამისად ესეთი გაგომახვილები და ყურადღება იმ მნიშვნელოვან თემებზე, რომელიც ну и частос за проблемурия циртулеებთან და გაუწევებთან არის დაკავშირებული. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს მოსმენისათვის და მინდა ძალიან ძალიან ბევრი წარმატება გისურვოთ და რა თქმა უნდა გიგო შემატკეროთ აუცილებლად. კიდევ ერთხელ ბოდიში მინდა მოგიხადოთ ჩემი ხმისთვის, ну, გასიებას მოგხსენებათ, რაც თანდევს და შესაბამისად ხანდახან ეს ისრლებოდა აქედან გამომდინარე ბოდის კიხთით. კარგად იყავით და მეფშვიდობებით. მადლობა ბატონო. ძალიან ძალიან მადლობა ბატონო გიორგი. ნახვამდის წარმატებებს გისურვებთ. ძალიან ძალიან ბევრს. წარმატებები. წარმატებით გისურვებთ.